მოგესალმებით ყველას. ქართლობა კი არნა შევიზიზღოთ ჩვენი სტომირომთან, ჩვენ შემოვივარდეთ. გავემიჯნოთ ისეთ ვიგინდარებს, რომლებიც ამ ერთს შეურაცხყოფას აყენებს და ჩვენ ვიყოთ უკეთესი და ჩვენ მოგვაძრო სულ ყოლა ხომ ადამიანი კარგი, ესე იგი, ჩვენ ესე იგი ადამიანები კარგი. ხო, თორე ახლა იმის გამო რომ ვიღაცა ქართლის ადღაცის არის და მე ქართლობა აღარ მინდა და ეხლა გადავიკეთო გვარი და სახელი და დავიmalloc, მაგით პრობლემა არ მოგვარდება მეთქი. ხო და ჩოდველი ბუნების ბრალეა ყველა ფერი რაც ხდება ახლა სამყაროში და ჰუმანიზმის ღმერთის ადგილზე რომ ადამიანე გააღმერთეს და ადამიანთა გაერთიანება არის რომელიც სახელმწიფოში ლიდერი წამოიჟარა და ახლა ამის კოჭების რეალდზე რეალდზე რომ დადიხარ თქვათ იქნება თავის დროზე საფრანგეთი იყო ესპანეთი იყო მერე ანტიკურ სამყაროში როცა ვიდეთ რომი იყო მანამდე საბერძნეთის პარსეთამდე ახლაც ეხლა არის ამერიკა ხო იყო საფრანგეთი და თვაი მერ ბრიტანეთი ეს იმპერიები. მეორე საბჭოთა კავშირი, ხოლო საბჭოთა კავშირის 200 კოクრა განა გაყოფილი და სამყაროს ყავდა ორი ლიდერი, იგი საბჭოთა идеოლოგიის ძარმომჩენი რუსეთი და ჩემოვალი მისი რესპუბლიკები, როგორც ადგილობრივი რაღაც იმ ტერიტორიაზე საბჭოთა კავშირო ერქვა. ასევე აღმოსავლეთი ევროპა და სამხრეთ ამერიკა და თელი იდეები, იდეები მეტასტაზებდა გაიშალა. ხო, მაგრამ ცენტრი მაგაში იყო მოსკოვი და აქეთ კიდე დასავლეთის ცენტრი იყო ვაშინგტონი. აიღე ის ცენტრი მოშალეს რუსეთით და აიხა ეხლა მე თითქოს განაცონასწორებ აი იმაზე როუზი ვარ აი ზონა დაიზონაზე მარტო ხო შენ ვერაფერს ვერ გააკეთებ თითაც უნდა იყოს ადამიანი რომ ხა ის ერთად ზონის აიხლა ბალანსი დარღვეულია რუსეთი სასწორზე და ამერიკა რაღაც დაბალანსილებდნენ აიხლა სასწორზე მარტო ამერიკა დარჩა ეგრე ხომ არის ვიღაცამ უნდა განაცონასწოროს ეს ხო ამarro აიღო თავის თავზე ახლა მსოფლიო ჰეგემონიაზე ამერიკამ მაშინ უკვე გაჩვენა რომ ჭクイანი ხარ გონერი ხარ და ახლა აბა араყობა მას რომ მოიყვანდა მაგა მუსულმანებს ის ხარ და უჭერა ეგათა გვემა იმუნებოდა ეგათა ვითომ რაღაცა ებძოთა ტერორისტებს ამ დროს სულ სხვა რაღაცას აკეთებდა ამ და პრობლემა არის მსოფლიო დღეს ვინ მართავს ვინ რომელი ვის უწევენ ყველაზე მეტად ანგარიშს და ვის ექვემდებარებიან აუჩნობიერებლა თუ გაჩნობიერობ და პირდაპირ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები ხო ესეა და ეს ვერ გაგწოდები ეს ახლა რომ გახვედით და გახვედით და ისე ჩამოიშლება ეს ამათი იდეები როგორც რომის იმპერია რომის იმპერიის საზღურები რომ გაფარტოება დაიწყო დაიშალა ვერ გაწოდები რა ვერ გაწოდები აგიჟანყვებიან გამორიცხული ახლა შენ იმას შეიყვან ადამიანები ეგრე არ არის არ გამოვარა მუსულმანებთან ურთიერთობა ყვილი ეგა რა თან ჰუმანიზმით ხო ისრაელს ახლა პარტიორობას უწევი ისრაელი არის ნაციონალური ქვეყანა ეს არ არის ქრისტიანული ქვეყანა ხო არა ქრისტეს დევნიან და ისრაელში ქრისტიას ვინც მეიღებს ებრაელები, ოჯახი მე რე ემდურება მაგას გამეგეთ. პრობლემა მაგიტომ არის ისრაელში, იმიტომ რომ ეს არის იუდაიზმი. ეს არ არის არ მოსეიზმი და არც ამე. ჯერ ერთი მოსეიზმი კი არ არის. საერთოდ წერილის, თანახმათ რომ კაცო ხო ხო ეთხულებენ ძველ აღთქმის კანონებს ეგენი. კი მაგრამ იქ ვერა მოიკითხეს რომ ეს ნაციონალიზმია იმის მე რე რაც თეოკრატია შეიცვალა აი ამ რაღაცა მონარქი პირველი მე მეათსაუკუნე ძველ წეთაღリცხეთ დაعاد და დისტანცირება გააკეთა ერთმა ღმერთთან და იმის მერე დაიწყო პრობლემები. როგორც კი დისტანცირება გაიზარდა, გაიზარდა პრობლემები არ გამოელევა გამიგეთა. ახლა იმის მაგივრად, იმიტომ რომ აღთქმა დადებული აქვს ეზრადან როგორც სახელმწიფოშთან, მას სიგათაში гуმანიზმის პრინციპებიდან ღმერთი ხანერც დაუყენებს გვერდზე ხან მეორეს. ახლა ხო ამერიკა უდგას პარტნიორებთან, მაგითო არის ეს, საკმარის ეს მოაშოროს და ღმერთის გარშემ აკვენას გადააულია. ერთხელ ესე იქნებ მოაშორებს და ღმერთის გარე შე მე ქვეყანას იმის გამო რომ ღმერთი უპირებ აღქმაქ ezraelთან მიცემული ჩაერევა უშუალოდ ჩაერევა თელი ქვეყანებ განსახმწიფოები გაერთიანებდნენ მაგის ძირამდე ახლა კიდე ზეირთა და დაუძენებელი თელი ისრაელის არის აი ამ ეტაპზე მუსულმანები წერენ ისეული და რაც ფანატიზმში არიან ესენი ფანატიკოსები არიან ამ ჰუმანიზმით რომ შემოყარა ამ ისრაელმა აი რაც დათესა იმას ხო იმკეს აი, ღხენეთ, განა გავიხსენოთ კანანში, რო შედის ისრაელიერი. ისუნავინის უკვე ხელმძღვანელობთ მოსე უკვე გარდის წელიდან, ხო? აი, მეორე ივლისის განვის ბოლო თავები და მე ისუნავინი. აი, რას ეუბნებაღა მერტი ისუნავინს. ტერიტორია იმთავითვე, ესე იგი, არის ისეთი დონის, უდა გააფართოდა მთლიანად, უდა გაიწმინდოს ტერიტორია царმარტებისგან. მე 430 წელიღმერწმა უყურა კანანში, კანანის ჩამომარლობას, კანაანელები, ეს არის გამ ის შتامომავლები და იყო სულ ყველა წარმართ. არადა ეს ანანი შتامომავლები გამოვიდა კიდობნიდან. მათი წინაბალი კიდობნიდან იყო мама. мама იყო მითი ნოე. და ნოეს შვილი არის სემი, ქამ და იაფეტი. როდესაც ჩვენ სახენ დღევანდელ დემოგრაფიას ეს იქნება ყველანაირ გაგებით პოლიტიკა, ეკონომიკა, უყურებთ იმ პროექტს, რომელსაც ბიბლია ქვია. ასეთები ისუათი იქნება ხომ სოფლიოში. ქრისტიანული. აი პირადად მე საყელაფერს ვიხილავ ამ პროექტის თანახმად. ახლა ომსაც მე ვიხილავ ბიბლიას მოწვით, აი gaugebropasთან გვექნება საქმე, ჰუმანიზმთან გვექნება და ტوينში ამერევაquelaფერი. იმიტომ როგორი თით მიდის სამყარო ჩნობილი ამბავი, აბა რა თმındadır წმენა თუ ღმერთის სამყარო არის? რა თმındadır ახლა მუჰამედის რწმენა, ხაგავადგიტა და ათასი სიცულელეები ბუდიზმი და ასე შემდეგ, ხო? ნერთია, ღმერთი, ერთი, დეზღმერთი აუცილებლად უნდა გამოცხადებული იყოს სამყაროში და ვიღაცისთვის დაევალებინა ესა და აი ამ პროექტის ავტორი, გიბლიურ პროექტის ავტორი არის ღმერთი, თან სულ თავი თავზე ლაპარაკობს. დაავალა ამათ ესა, რა გავალე ემიტო კი არა მაგარი ერია. გამოიყანა მეჯოგები, გაათალა, დააყენა ძალიან ბევრი რაგაცები მისცა ისეთი, აი ყველაფერი ხო? აი ნახეთ, ფერმხებო, 가탈ა რა ერი რა მონებიდან გამოიყვანა და დავალებები მისცა. ეხლა კანანის ტერიტორია გაანთავისუფლონ. ესენი იარაღები тки არიან, აღჭურვილები კი არიან. პირველი ქალაქი ხედათ, ღმერთმა დაანგრევინა. ერიკონი. ესენი ისე გა პირველივე ამაზე დაერივნენ და ქონების მისწევად დაიწყო რამოდენმე, რითაც დაისახდნენ. და ამის შედეგი იყო მეორე ქალაკი, गाइसთან ვერ მოხდა მისი აღება. აი ეს ხო წერია ამათა, როგიტხულობთ ამას, ის ის კითხულობთ, რომ თანამედროვე სამყაროში გაიაზროთ და ყველაზე მეტად ებრაელები უნდა კითხულობდეს ამას, რეზობაკრაძე კი არ უნდა ანალიზეთ ეს ბიბლიურშიクセ ებრაელების ისტორიას. თვითონ, აი ესე იგი ებრაელებში ხალხი აღარ არის, რომ ეს კარგად გაიაზროს, კაცო, ან სექტანტები არიან. ან იუდაისტები და აწვეებიან თებშები კულე იონკიკური რაਦਰ ესო ქრისტემ ქიფურობაც გააუქმაquelaფერი გააუქმა قارვების დღესასწაულიც გააუქმაquelaფერი გააუქმა იესო ქრისტემ რაც ჯულის კანონს ექვემდებარებოდა იმიტომ რომ ჯულის შესრულება ვერან ვერ შეძლო გარდა იესასი მოვიდა და მადლის ეპოქა დაიწყო და გაუქნა ესquelaფერი კაცო ამებადა და ტაზარი რაც დაამცავს ეს ტაზარი ტაზარი არის სინაგოგა ტაზარი არის ერთად ვიეროთ სიტყვა სიტყვით ხო ვევენუ დაიაროს ერთად ვისთან ერთად, ხო? შეიკريبებიან ადამიანები და სიტყვა სიტყვით ნიშნავს ერთად სიარულს. ღმერთთან დაიხარ, ხო? და ის იერუსალიმის ტაძრის ფიქრათაც არა აქვს ებრაელებს ეს აღადგინონ. თვითონ არც ერთი არ არის მასეთი. იერუსალიმის ტაძარია, ხო? მე თითება ღმერთისა რომ მან ეგ რეზიდენცია ბოლოს მეორეთ მოსულის დროს განსხეულებული, განკაცებული, განდებული იესო ქრისტე რომოვა. და სოფლიო მეოთხე ეკოსისტემაში შევა. ეს მესამე ეკოსისტემა თავის დასასრულს პოვებს აი ამ დიადიურის ხანის მეરે და ეს ოქრიストერომა ეკოსისტემა შეიძლება შეიცვლება. ესე იგი დენამიცა ტრანსფორმირებული იქნება. ანტაგონიზმი აღარ იქნება. ახლა წარმოვიდგინოთ, ღმერთს არ შეუძლია, ჰა? ახლა კი წარვგვის მეორე ჩვენ მესამე ეკოსისტემა ნოეს კიდომდან ისხება და ნახეთ როგორ შეიცვალა ლანდშაფტი მთლიანი ზედაპირი დედამიწისა ამიდი ყველაფერი გაძლიერდა ცხოვრება ხო და პირველი ეკოსისტემა ედემის ბაღი იყო ეს იყო უნიკალური იქიდან მე რე იქ ედემის ბაღში სიკტული არ მეფობდა ჩodatatsemis შედეგად დაიწყო მეორე ეკოსისტემა და უკვე სიკტული მეფობს ადამიანები ხანგრძლივი ცხოვრების მე მეც უკდებიან და უპირატესობა ამას ის კონდა პროციკტული გარდაუქმებულა ხანგრძლივი ცხოვრება იყო ხანძრი სოლერებია და მო და კარგი პიროვნების გამო სადაც არ წويم არ თოვლი არ წინვა არაფერი არ არის ერთიანია ყველა ფერი უფრო ადვილია კიდე შეძლებთ თავი ირჩინო ვიდრე მესამე ეკოსისტემაში და 900 ცილი ადამიანი როიცხურებს ძალიან რეპროდუქციული არის ხო და 2000 წელიწადი საკმარისია რომ 900 წელი როიცხოროს 2000 წელიწადში კაცმა მიაღწიოს 8.5 მილიარდამდე არ შეიძლება ამ უკანასკნელი მონაცემები 200 წელს განმავლობაში რამხელა რა რა ციფრით მოიმატა სოფლიოს დემოგრაფიამ თან 60-70 წელიწადს საშუალო საშუალოდ სოფლიოში სიცოცხლე ესე იგი სავშებიც სარწმუნოა რომ 2000 წლების განმავლობაში ედემის ბაღიდან წარღვნამდე ადამიანები გამრავლებულ იყვნენ ისე რომ მოსახლეობა ერთიანית ლაპარაკობს ყველა შორეული natsavebi არიან ერთიანა სალაპარაკო და ნახეთ ამან ესე გამაყ ადამიანები რომ ძალიან თუკი არავისში გულში არის არაფერი სიკეთე მე ხუსე თავი დაბადების ეგრელი ქეოვნება რომ კომერცმა გადაწყდა ეს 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 თაობაობა და წაეყვანა რა წარღונה წარღონის შედეგად ის ეკოსისტემა რომელიც ესე კარგად იყო ზემოთ წყalit ხო ვიცით რომ თავდაპირველად წყalitა და წყლისა წყalit არის გამპირებადი დინამიცა და წყalit მოხვდა დაშა მეორე დაშა დინამიცა შეولدება ცეცხვით ცეცხილი კი არაფერს აღარ torus წყავმაკი დატოვა დინამიცა ხედავთ წყალი ზემოდანაც გაიხსნა და მე ეს მეებიდან გაიხსნა იქიდანაც ამოვიდა 40 დღე მოдейდა ის გაიხსნა ესაა გარყეული საფარველი რო იყო და ультраისფერ სხივებს იქეთა кай პიროები იყო სათმორის პიროები იყო ეს ახლაც არ მოუძღილად მეაჩინია ბერძნა არცა გვაქი მათთან კამათი მე ახლა ლაპარაკობ საახდო წერილზე დაყ მომით აი ეს პროექტი სამპარო შექმნა რო არის მათ ციცოცხლის ფორმები აი ამით ვიხვენ ძყალობ თანამედროვე ეპოქაში და გadmovdi var akhla Izraelchi, raxteba ik. Raxteba da raz Izraelma daashava 12 zel tagitskhits me meathe saukuneshi gverts vari utkhra. Ayak damtarda mati natsionalizmi. Gverts vari utkhra katsro magraz rogor itsi ukva gmertie argvinda gvinda adamiani. Ay rogor sva sakhentsepels jererti shesvlis dros territorieze. Ar gaapartvves territoria. Sheeshinda tu ra vitsi rakanada agan ველით, რომ ამეგობრება დაიწყეს ჰუმანიზმი გაჩნდა. ჰუმანიზმით ხელმძღვანელობდა ისო ნავენი და მოტყვევული ხנה როცა გაბაუენელები, აი ეს გაითამაშეს scena ვითომ შორიდან მოდიან და ისინი დაიყვანეს და ღმერთს არც დაიკითხეს და დაიენეს და და იმის მიაგვერეთ რომ დაიხოცათ. თქვენ და ტერიტორია არ გაფართოვდა ისეთ დონეზე. და მოდმევად იყო ბრძოლები. აი სულ ფილისტიმელებს ებზოდნო, ხო? მოაბიტელებს, ამონიტელებს, ფილიპისტელებს, ხუთგეთ, ყებუსელებს, ესენი დატოლეს. და ამათავე ეჩინა მეერე იმ პერიოდში, რომელიც აღწერილია ეს პერიოდი ციგნი უკვე რიგით შემდგომი ციგნი საჯულები. საჯულების ხანა, ვერძე გითხარით, თითქმის 300-400 წელი, აი ეს 350 წელი რა დღეშია ისრაელის ე. აა დაშლილია. აი რაღაც გარკვეული პროვინციებად და არის საჯოლები წარმოყენებული. ნახეთ, ღმერთი მაინც არ tỏევ სამებას. ეს უნდა იყოს ესრაელის მერმა, რომ ღმერთი არ მეატოეს მაგას. არა, მაგრამ არ მეტება არ ნიშნავს ის რომ ერში შეჭურები, შედაგად ხალხი არ დაიხოცოს. აი ეს პრობლემა რატომ აქვს ქვეყანას, იცით? ჯო, ღმერთს ვარი ოთხრეს რა. ეკიდან მოყოლებული მე მეძე შეკოწიწებული 100 წელი რო იყო, მე დააგურდა და დაგურდა. დღემდე ისრაელი გზასაც თენილი არის. იუდაიზმი რა რელიგია ვინმე მეტყვის? ეს არ ძველი თქმა არის. არც ახალი, ახმარს არ იღებენ. ძველი თქმათ ქრისტე არ მიიღეს. ეს არის ებრაელი დაუძინებელი მტერია ქრისტესი რა. ქრისტიანი არ მოძონს ებრაელს, არ მოძონს, sagt აკცინის რა. არ არ გაგიაღა. მერე რა სისულელი არის, ჰუმანიスティც არ არის, რომ ისრაელის ტერიტორიაზე უშევ ადამიანს აბა წინ დაიცვეთე, აბა ჰომოსექსუალისტები მეიღო, ჰომოსექსუალისტების პარადები გამიმართა ისრაელმა ერმა. ჰომოსექსალიზმი აყवला ამათა ხო შეუშვა უამრავი ხალხი ესე იგი ქვეყანა აქცია ისევ კანაანად კანაანი ესე იგი წარმართების ბუდა ხო აი ეს პრობლემა მას იმიტომ აქვს ეს პრობლემა არ მოშორდება მაგას არა ვინდრი ესო არ მოვა მაგრამ სახელმწიფო იქნება სახელმწიფო არის ხალხი ხოცება ხვდებით ძალიან ადვილი ახსნაა ამერიკის გასაგონად კიდე სირცხვილი ამერიკას ეს ხომ ქრისტიანი იყო და არა იუდაისტური ამ კეთილძალს ამ ქრისტიანობის პირველ ეტაპზე ქრისტიანის სახელით რომ ღმერთმა განადਿੱდა განამძლავრა. აცო ქრისტიანობა მაინც იქადაგებდა იმ შენ პატარა უცხროს პარტნიორს დააბრონე ქრისტიანობაში და ખ્રისთი დაიბრონონ მათ. მაგცი აღიდან გამოსული განდევნეს და დაუბრონე. ეს ამერიკამ არ გააკეთა, იმიტომ რომ ამერიკასაც პრობლემები აქვს. ხო გამაყდა. და ქრისტიანობა, ის ქრისტიანობა ეხლა ჰუმანიზმის ეპოქაში ვართ. ჰუმანიზმიზმიც, ტანახმათ ადამიანი არის ღმერთი. ადამიანის გაერთიანება სახელმწიფო გაამაღლა და ჩვენ ვართ მაგრები ამერიკა. ახლა ამიზე დიქტატზე უნდა ვიbicეკოთ ამის დაკრულზე. ამერიკა რა სიტყვის? ხოცეკოს ქართველებიც, თვითონ ქრისტიანები. ესაა არც აქვს რუსეთი, იმიტომ რომ არანაკლებად ისეც გამიგე, ამბიციურია. იქაც ჰუმანიზმია, გוניათ რა იქ. იქ ქრისტიის სახელი სიღერემ და პოლიტიზირებული რელიგიაა იქ. აი ეს მეტაფიზიკური არ არის პოლიტიკური რელიგია, პოლიტიკური ოდიდგანვე. იგი არის საქართველოსში პოლიტიკური ქრისტიანობა ამათ, პოლიტიკა, პოლიტიკოსად acts christe თავის წმინდანებით. და უპირატესობა პოლიტიკური რელიგიას რა აქვს? ხარში ოდგეს სულმოდან სახელმწიფოს და თუ გაუჭirdeba მაგაშიც სვალუსეგა ხალხის დასაბნელებლად. ამიტომ ეს რელიგია საქართველოსში როარი, ნაციონალური არის და ნაციონალური რელიგია და მოუწველია, იმიტომ რომ შენტან გამერთი არ არის. ებრაელი ის იყო გამერთან და ნაციონალური სენტიმენტი გამერტის გარეშე რა გააყوى პრობლემებით დაითა ხა თავზე. ამიტომ ქართველი არის ნაციონალური, ხო? არ გამოვა არაფერი. არაფერი არ გამო აღყაში ეგეც. ხო? მეორე თ მოსლამდე მთელი სტადიები ეგასავლები. რანდელი რაღაცეები მოხდება პატარ-პატარა ხო? და გავლენს ეს ისე მოჩვენებითად ისევ ისევ ჰუმანიზმინ რა არის ედემის ბაღში სატანამ უთხრა იკレმი ღმერთი. ხო და ეს ღმერთი ახლა ამდენი ღმერთები როა დედამიწაზე სახელმწიფო ერთი ღმერთი, ამაჩორიზ ონი ხო არის. ამიტომ ერთ ღმერთს უნდა დაი ამ ბჭალებში დაიქומდება რომ სხვა სახელმწიფო ღმერთები. და ამის საშუალება არის ქვეყნის ეკონომიკური და სამხედრო სიძლიერე. ასეთი ჯერჯერობით ამერიკა მოსდევს მას ყალდაყალ რუსეთი. ისეც ჰუმანიზტია, ამერიკაც ჰუმანიზტია, ინდოეთიც ჰუმანიზტია და ყველა. ნახეთ, გათანაბრება იწება. ეხლა ამაჩორის ვინ აიღებს ლიდერობას, რომ ყველა დაიქენდება რუს და მეორე ანტიქრისტე შემოვიდეს და ხოდაა ჯერ ადამიანებს, რომ აბატონო, თქვენ ახარდ ღმერთს და როცა თქვენ ღმერთი ხარ, ღმერთი თქვენ სამსახურში უნდა იყოს. ჰუმანიზმიც თანახმარდ ღმერთს კი არ ეთავანება ადამიანი. ღმერთი ეთავანება ადამიანს. ומא בכלל רולבי מנדגאיצחלוס მე ვარ პირველი ადგილი შენ ჩემი მოადგილე ხარ აიღლა ხო არის მოადგილე ვქოთ პოლიტიკურ ცენტრში მე ვარ პირველი ადგილი ღმერთი და მოადგილე ხარ შენ ჰუმანიסטები აგერა საქართველოში რაც ხდება ישראלს შეიძლება ეს გავავრცელოთ და ეგ არის ცენტრი ეპიცენტრი ეგ არის იმიტომ რომ სოცხალი ღმერთი თელ სამპაროში ხოლოდ ამ ერიდან მოდიოთ აიღლა მაგასთანაც არის და ამ მარტებში გავიდა იესო ქრისტე ინდივიდუალურად დაიწყო მუშაობა პლანეტის ყველა ადამიანთან. იმიტომ რომ ტაზარს აღარა აქვს ის დაიშვება რასადレ კონდა ტაზარი და ეკლესია უკვე სხვა ცნება არის ჩვენ ვიراس განვიხილეთ ეგ მეორე თავი ეფესელები ანუ ჩვენთვის გარკვეულია ყველაფერ. ეხლა რომ დავალაგოთ ეს ბიბლიურ შუგზე აი დღეს რამოცემულობა. აი ხლა რა გვა პრობლემას როგორ აგვარებენ იცი ჰუმანიზმით? აბა ჰუმანიستები და ჰუმანიზმა დაუფა ისრაელის. აი რას ელოლიავებოდა ამდენ ხანი ამ მუსულმანებს მათ. ან ევროპა რას ელოლიავა? რაღაცა კარიკატურას და ახლა აუ ატყდება მთლიანავით. ხედავ ჰუმანიზმა ისეთი იმას მიაღწია, უკვე მიზანს თუ რაღაცას რომ ახლა ერთმანეთს უპირისპირდებიან ადამიანებს, იმიტომ რომ ერთმანეთს რო ეხმარებიან, იარაღებით ყველაფრით, ახლა ერთმანეთს დაუწებენ ბრძოლას. აი რატო შეიძლება რაღაც ეს ხამასი, ხეზბოლა, კაცო, როგორ შეიძლება რომ ერთ წამში მოხდეს ამ ხელა მასშტაბის სამხედრო რაღაცა დაპირისპირება. ეგ ხო მცადდებათ. ერთი რაკეტის სიგრძე ამ ხელა არის, იცით? ეს ქვა ხო არ არის, კაცო? რაკეტები რომ გადაადგილო, ერთი 3-4 წამი კაც ხო ჭირდება რაკეტას. 3000-დან 5000 რაკეტა გაამრავლებ 3 წამში, ერთი 20000 კაცი შეიძლება როგორც არაფერი და აი მოძრავობას ვერ ამერადებთ თქვა ყურს. კოსმოსიდან, ხო ვიცით რომ კოსმოში რუსები და ამერიკელები არიან. და ყველაფერს უყურებენ. და თქვენ მაგას დამაჯერებთ რომ ეს არისო და ამებმა? უბრალოდ ვინ მონაწილეობს? რუსებმაც იყო და რაც მოხდა ნამდვილად. ასევე, მე რეიბიძით, ყველა ხო იცით, ყველა წqx თავისი ჯაბაიოსელიანი. ხო, რუსებსაც ეყოლება თავისი ჯაბაიოსელიანი, ხო ჯაბაიოსელიანე სიმბოლო ჯალათი, ისე რომ შენ кайтыпი გამოიჩინე და არაფერი. რუსებსაც აყავთ მუსულმანები. როცა უნდათ გააკეთე რა ახლა ირანთან არ ძმაკაცობს რუსეთი ოდიດგანვე მუსულმანის სამყარო ამასთან უფრო კარგად არის ვიდრე ამერიკასთან მუსულმანებს ანტიამერიკული უჭერავ და ანტირუსული მუსულმანურ ხეყანას არ უჭერავს არასდროს არ ჭირეს სხვა thứ შორის ესეც დამაფიქრებელი არ არის ხო თან კიდე მუსულმანები ჰუმანიستები არიან ფანატიკოსი რელიგიით რაღაცა სულელური რელიგიაა ხო ჰუმანიზმის ناحيه სახეობა ეს მეტაფიზიკური შინაარსით ასეთვე ჰუმანიზმი არის რუსეთში ამიტომ რუსეთთან, იმიტომ არიან კარგათო, რუსეთი არ არის აგრესიული მაგათ მემართ და მე მეგობრობს და არ ახსაცლებს, იმიტომ რომ ამერიკას უნდა უპირისპირდეს. ესე იგი, ნახეთ, ჰუმანიストური ქვეყანაზე სწخورოთ. რელიგიას აქვს ჰუმანური შინაარსი, ყველა რელიგიას თავის წარმოდგენა აქვს ღმერთზე, ადამიანური და ადამიანური წარმოდგენა აქვს ღმერთზე და ერთაყალებიან. ეხლა მეითხარით, სად არისამდვილი ღმერთი? სად მოძებნო მე ღმერთი? იუდაიზმში? ბუდიზმში? მარცხამდე ბიბლიურ რუსეთში და საქართველოსში მითხარით სად არის ნამდვილი ღმერთი. ვინ გაძლევს ამის შესახებ ინფორმაციას? საფრთოზე. როგორც მე ვერ მივჩამოვიკიદો სახელმწიფოს ამ საკითხებში? არა, ბიბლია ხო ყველა ენაზეა თარგმნილი? შეთქმებითაა რა ყველა ენაზეა? რატო ითარგმნეს არაბულ ენაზე? დატომარი არაბულ ენაზე ბიბლია მაინტერესებს. რატო არ წავენ? ხო, ამ წელს ვერ ეკარება ვერ ამეთ, ხო? არის დატოებული და აქ ჩანს ღმერთის ხელი და სასწაული. ესე იგი ღმერთი ყოველას ელაპარაკება თავის ენაზე, შობლიურ ენაზე ყოველას ბეჭდვითი სიტყვით ყველა ენაზე მოთარგმნია ღმერთმა, ყველა სახელმწიფო ენაზე. ესე იგი სახელმწიფო დონეზე აღარ არის. არავისთან სახელმწიფო დონეზე არ არის. ბიბლია გვეუბნება რომ მხოლოდ ერთ-ერთან არის ისრაელი. და ნახეთ რა დღეში ისრაელი ამას როგორც სახელმწიფოს ვერან ვერაფერს ვერ დააკლებს, ზარამდე დამცაა. როგორც სახელმწიფოს სტატუსი ხალშობელი იქნება. მაგრამ ამ სახელმწიფოში ადამიანებს ጪრი ეკნება და ებრაელებს. იმიტომ რომ ღმერთს გმობენ. აგერაი და აღვით რამდენ ხანია ეს სახელმწიფო არის? 1948 წელი არის ყო და ისევ აღდგა. გავსი რამდენ ჯენაც მკითხადებული, ესე იგი სახელმწიფოს ავტორი ღმერთია. და უცვლელი ის სახელმწიფოა მუდამ, რომელთანაც ათქმ აღმერთ საក្តადებული, ასეთი ისრაელის სახელმწიფო. ამას ჩვენ მკითხულობთ ბიბლიიდან. ჩემთვის სარწმუნო არი ღმერთის სიტყვა ბიბლიიდან. არ დაუჯერო? ახლა ამერიკა და ასაკეთა და პარტნიორი სირცვლი ისრაელ ერთრო ღმერთის მაგვრად პარტნიორად ამერიკა ყავს. ღმერთი შენთან არის და ამერიკული პარტნიორი რა ჯანდაბათი მთა. კარგი, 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 ღმერთი დაგમે ხო ღმერთის კარგი. ამერიკას მაინც მოუშებს შენთან. ხედავთ? როგორ მუშაობს ღმერთი მე ის მაინტერესებს. თორე რა შეყარებულია ამერიკელები ისრაელზე? და დასწნებული ხართ? ველი არი შეყვარებული შორეულ მომავალში ვხედავთ რომ ישראלს ყველა უჯახება რომელი ამერიკა რა ანტისემიტიზმი აქვს ამერიკაში ვითარდება რა აქ მუსლიმანები არ არის რა ანტისემიტიზმი არ არის ამერიკაში ფაშიზმი არი უ ამერიკაში არის უა გוקლუს კლანები და რაგაცები ფაშიზმტური მეები დარბოდენ ისინი საერთოდ მოეწონათ ფაშიზმი და რა არის ფაშიზმი ერთი ერის უპირატესობა აერიგელი ერი არის ყველაზე მაგარი გავჭვითოთ ყველა ბერატკანიანები და ხო იყოს ეს კარეტინული ფაშიზმი უღმერთო ესე იგი ჰუმანიზმის ნაირ სახეობებია ფაშიზმი არის გაერტანება რომელიც ცენტში ადამიანია და ადამიანთა გაერტანება რომელიც თავისთავად უფრო მაღლა აყენებს ვიდრე სხვაერებს და თუ შენ მეცნერება და ტექნიკა ხე საგიწობს გადაგივილიან იმიტომ რომ სხვასაც იგივე ამბიცია აქვს ასე ჰუმანურ ებრაელებს ახლა ებრძუიან ჰუმანური მუსულმანები ვინ გამოიმარჯვებს? არ ამის ცენს უფლებას აღარერთი მუსულმანებს რომ ისრაელის სახელმწიფოს აღგავნ პირიცა. გამორიცხულია, სუტყვილა მომпен. ამ მომენტ თვითონაც დაザრალდებიან და ებრაელებსაც მაგარი პრობლემა აქვთ. აი დააჭრეს თავები ახალგაზრდებს სულ. ხოცავენ ქუჩაში ერთმანეთს, მაგრამ ლაპარაკი არის სახელმწიფოს განადგურებაზე. ყველა სახელმწიფო შეიძლება განადგურდეს და განადგურდება ისრაელის სახელმწიფო სტატუსი ბოლომდე იქნება სანამ დედამიწა იქნება. აი ეს ინფორმაცია чені კი არ არის. აბა თუ იყით ბიბლია გადაშალეთ და მითხარით თუ ეთქვები. ხო და მან დამტკიცდება თქვენი წმენა, ბო ეს გჯერათ. ისერათ მე და ახლა კულულების წმენა და იან კოქეპური და შაბათობის დაცვა და ზღაპრები gautavebeli. სულ ზღაპრებში და მითოლოგიებში როა ისრაელიერი, იმიტომ არის შავაცაკმე. თან კიდე, ნაციონალური რელიგია იგი უდაიზმი, ნაციონალური როშეყარა ამდენი ისანი ყოფილი საზოგადო タკავშირი და ებრაელები, რომელი გაიბრაელდა მაინტერესებს. გამოიყენეს ეგა და შევიდა აგენტები. ამერიკიდან აგენტები. ჰუმან ჰუმანიストობას ხადაგებენ ეგენი, ხო? ებრაელი ერი არიღებს ქრისტეს, არა. და ძველი აღთქმა გაუქმებულია. ესე იგი აღთქმის გარيشია დარჩენილი ეგა, ხო? მაგრამ ნახეთ, ღმერთი პროვიდენციულად სახელმწიფოს მაინც იმიტომ სტატუს შეუნარჩუნებს, რომ ვირაც ვირაცება აქედან მაინც იწამონ ეს სასწაული. რო სახელმწიფო თუ ღმერთი არ პაროლოს, მეორე სახელმწიფო იფყრობს და ანადგურებს. ასე სახელმწიფოები ერთმანეთს ჯამენ, ერთის რონც ინგრევიან. სადარი, აბა ასურეთი, ბაბილონი, ურარტო, სადარი სახელმწიფო, ხეთები, სადარიან. სადარი ძველის პარსეთის ის ეს ნარჩენებია ახლა ხო? ეს ის პარსეთი არის. ან ის ეგვიპტე, ის ეგვიპტია. არ არის ხო? ამიტომ ის რაღაცა ნარჩენებით კიდე შეთითხნილია, მაგრამ რამდენი ცივილიზაცია აღარ არის? სად არის კაენის ქალაქი? სად არის ნოდი? არ არის ეს ქალაქები საერთვის პოლისებით. სად არის ძველი ძველი საბერძნეთისის პოლისები? ზა გგრეალებდა. არაფერი მე ეს ეს ბერძენი. იცით, როგორ სადადედამიწა განსხვავებული, ის არის დრომანდელი ბერძენი პლატონის ბერძენისაგან. ამ თარფი საერთო რა აქვს? აბსოლუტურად. როგორც საუკუნეში გა აი ესე რომ gadis იცולה რა მე უთხე თაობის მე რა უკვე დამთავრებული ის აღარა ხარ უბრალოდ მოგა გენა შეიძლება შეცვალო ამიტომ როგორც შეიძლება გააგრძელოთ რაღაც აზ აზრე კონდეთ იმისი რომ აი ესე რა არის დღევანდელი ბერძენი აიგივენდეს თავს პლატონთან ეს პლატონი რო აიღე ნამას გაეკარება ან ქართულმა თავი აიგიოს მე ხუთესავუნის ქართekten ქართულიანაც რა გაলাপარაკო და დამწერულობა კი სვანაერი იყო ისე და ამ წერლობა გადახედეთ ქართველებისად როგორი იყო ანბანი. ასე რომ ეს არის ისულილ ეს ამას ჩოდვილი ბუნება აკეთებს. ერთადერთი რაც კაცობრიობას აერთიანებს, სულ ყველას ეს არის ჩოდვილი ბუნება. ამიტომ адамში ყველა დაბადებული ჩოდვილი არის. ამიტომ ჩოდვილი ადამიანები თვითონ ერთმანეთს ექიშპებიან, არა მე ვარ ლიდერი. ხო უთხრა სატანამ, არ გინდა იღო ღმერთს და ემსყავსო? ამიტომ არის ომი ომი გამოწეული იმითomani რომ ყველა წარმოადგენენ აქ თვითონ არის ღმერთი. ჩეულებრივი ამბავშიდაც ესიერ არის, აი ჩეულებრივი ცხოვრება აიღოთ თქვათ აი პოლიტიკ საქართველოში. რატომ არის 550 პარტია თუ 400? ეს ყველა ჯクイანია. ყველა ჯクイანი, არავინ არ თვლის თავს რომ მეც უფრო ناقლებო ჯクイანი ვარ და დაგექვემდებარები. აბა რატომ არის საქართველოში კონფლიქტი? ყველა ჯクイანია. თეოლოგი რატო ყველა ღმერთია? და მე რატომ ვერ მოგისმინო შენ? აბატონო და ბძოლამ იმის ფარული, მე განადგის აშკარაში. გააფართოვეთ მასშტაბი სახელმწიფოების. ამერიკის სახელმწიფო არიგმერტი არ ჩამოواردება საქართველოს რუსეთი. ჰუმანიستები. რუსეთი ღმერტია. შეგვიდრიფოთ ეს ერთზე დაიყვანოთ რუსიები. რუსეთი, სახელმწიფო რუსეთი, ჰუმანიст. ამერიკა, საქართველოს აქვს وين გამოიმარჯოს სამბწოლეში. ვისაც მეტი არაღი აქვს, ვისაც მეტი რესურსები აქვს ეკონომიკა ყველა. ხო დაიმარჯოს? და დაიქვენდება. რო დაიქვენდებაレ სხვა არიან ناقვენის პიპები. დამოღმილები არიან, ხო? საერთოდო ცოტა თვითმყოფადი გამერტი იყოს თვითონ ბჭყალებში. ესე ნიშნავს ტერმინი ნეიტრალური, დამოუკიდებელი. მე მე როგორი იქნება ეს დამოუკიდებელი? ერთმანეთს არ შეჭამენ. შიგნით არ ამარტო სახელმწიფოებს შორის გვაქვს პრობლემა ჩვენ. როცა, თქვა დამოუკიდებელი ვქვა, ძალიანაც აღარავზე აღარ ვარ, დამოკიდებული ნეიტრალურია საქართველოს.შიგრი თომი არიქნება? ესე იგი ყოვი აღმართი, ყველა ადამიეს წარმოადგენენ აქ რომ მე ვარ აღმართი. ჩეულები რომ მას ჩვენ შორიდაც. თუ ეხლა თქვენ მე არ მეომებით, მხოლოდ ეს იმის დასახურებაა, რომ ასე თუ ისე ქრისტეს იცრობთ, მაგრამ იდე საკითხავია, მე თქვენ ომს დამიწყვ თუ არა. ეს კიდე საკითხავია. ნემიტორო თუ ადამიანი თulis თავს რომ იგი ღმერთია, აუცილებლად მეტოქე ხარ სხვისი. როცა შენ დამოკიდებული ხარ ღმერთზე შენ არ ახარხარ ღმერთი ხარ დამოკიდებული ღმერთია ცოცხალი ღმერთი ექვენებარები აი ახლა თქვენთანაც ხო ვახოქრო კრისტიანო თუ როგორ ფიქრობ თქვენ ფარულ ფორმაში ექსაკითხები გარყეული გაქვთ და თქვენში აღმოფხვრელია ის ღმერთის მსგავსება არის თქვენში და თქვენ აღარ მყარდები ღმერთი ხარ თიცი სიკეთე რა არის ბოროტება რა ხო იცით არ იცით დარწმუნებული ხართ თუ არ იცით მე არ ვიცი რა არის სიკეთე და ბოროტება თქვენ იცით მე არ ვიცი და ამიტომო კითხულობ ბიბლიას, გავიგო რა არის აი ხა ხა ხმერტიცი მითითებით უკვე ვიცი რა არის. ხმერტიაკეთილი სხვა არავინ. ხმერტიმოწყეთილი მე არ ვიცი რა არის იკეთე დაבורდება. და ადამიანებმა ხო იციან რა არის იკეთე. აი, ქართველებმა ხო იციან რა არის და მოუკიდებლობა. მე ერთმანეთს როჭამენ. ერთმანეთს არჭამენ პარლამენტდან დაწቀებული. აი, აი, ამის საფუძველი აი ბიბლიაშია. ედემის ბაღში იყო ეს scena. აა და რა მასშტაბში? რა არის რო დამოუკიდებელი ხარ სატანან უთხრა? ოცი არა. არ გი დაიყო ღმერთი? მოკატყოებან არ მოკტებ, არა როგორ როგორ გავს ჩვენ მოკტები. არა, არა მოკატყოთო. აი, ხელები როგორ წღმერთი. კეთედინება რა არის? სიკეთე და ბოროტება. მიდი, მიდი და არღვიე წესი და დაარღვია. აი, ეგარი ჭერი. ეხლა არ მეტხარაც რომ თქვენ კეთილები ხართ. ეს ეხლა შეიძლება კი არ ვეჯიბრები ვინმეს, მაგრამ სანამ თვითონ თქვენ ამას არ გაარკვევთ ისე რომ დამოუკიდებლობრად, ან არ გადადიხართ დამოკიდებულებაში. მან და ყოველთვის ასეა ყველა ადამიანი. პიროვნები მოგეცემა და ისეთ რამეს გააკეთეთ, შეიძლება თქვენ გაოცდეთ. იმიტომ რომ ეს ხო ჩადებულიათ თქვენში. იმიტომ რომ გაцоცხდით, ძველი კაცი მოკდა. თუ ძველი კაცი მოკდა, ახალი დამოკიდებულია ღმერთზე. მოორჩა ის ყველა ყველა სფეროში ღმერთს, ღმერთის მსახურია. ამიტომ ასეთი რამდენი არი დედამიწაზე, ხო გითხარით, მარტო ღმერთმა იცის ეს მეთქი. ეკლესიის ეკლესია არ ჩანს ამაცადარი ეკლესიი დაძარი კი არა ის მეჩერთებით რო გაავსო იმან ეგ არის გროშები სულელები და ჩოდواد დაცემული ადამიანების გროვაა დღეს ეკლესიები აი აი საპატრიარქო შე ჩოდვილ ადამიანები ზიან რა სულ ყელამდარია თან ესეი ყელაღმერტია ამიტომ რომ არ დაჭამონ ერთმანეთი რაღაცა ერთგვარად იმაშვეებია რა ერთმანეთს უნახავენ ნამოს არღორსკი საქმე საქმეზე მევა ყველა ყველა ერთმეთს გადაეკიდება არ გასაკიდავ ლააა. ოჯახში აი არაცნებიერში ბახვიდაც არის რომ ის ღმერთია. ეცოდვილი ბუნება აქვს, აქვს ის პოტენციური ღმერთია ბჭყალებში. საშრობოს არ მომდგინს ამ მისთვის, დენისტვის, ძმებისთვის, დისტვის, ყველა ყველასთვის. არ არის ესე? და რომ არავჭამ 11-ს სახელმწიფო კანონის თემაში ვართ, გავლენის ქვეშ და გვიკზალავს. თორე ისე გადააულიდი ვიღაც ვიღაცებს იტყვის მავანი და მავანი რომ მეტი რوار შეიძლება. იტო რაცაა და პირველობისთვის ბრძოლა. თუ სახში ვერ მოიპოვებს წოვებს ახლა სხვაგან მიდის. სხვაგან რომ მიდის იმ გაერთიანებაში იქაც თუ პირველობა ვერ მოიპობა, ახლა სხვა გაერთიანებაში გარფის. კონკრეტა ლიდერობას ეძებს და ეს არასვენებს შინაგანი ხმა იმსა რო შენ ღმერთი ხარ. და თუ ღმერთი ხარ, შენ დაგეკვენდაoverlineდეს ყველა. აი ეს დანურჩევლად ხალისა კაცსა ყველა ყველა ფშიდება ცოდვილი ბუნება მთავარი პოსტულატი არის ცოდვილი ბუნების შენ ღმერთი ხარ ახლა ეს გამრავლებთ სახელმწიფოებს დასახლებული და რაღაც როგორი კანონები როგორ როგორი სიმრავლეთარი წარმოქმნელი განთავრული ქვეყნებში აიხლა სახელმწიფოებს შორის ომი რატომ არის ყველა სახელმწიფო სუბიექტად რო განეხილოთ აი შევაჯამოთ ყველა სახელმწიფო წარმოადგენს რომ ეს არის წყვანი რატომ დაგეკვენება რომ შენ კლასიკური ილუსტრაცია საქართველოს. საქართველო ორი ძ quyềnი, რატომაც დაექვემდებარა რუსებს, ამერიკელებს. ხომ მართლა იქემდებარებიან? სულ ჭუბი არ. იმის მონები ვართ, ამის მონები ვართ. იმ sonore, კარგი, აღარ იქემდებარებით, აღარც ამერიკას, აღარავის. ახლა შიგნით. საქართველო არც საერთო საქართველოს არ იქემდებარება, დაუშვათ ეს ფანტაზია. შიგნით მოგვარდება ყელაფერი. შიგნით ახლა 3 მილიონი ადამიანის სწრული ბუნება. ხო იჩენს თავს რომ შენ ხარ ამერტი. აუ მეতো იქნება შეგნში შენაომები. შენაომები არ არსებობს? არის საგარეოომი, არის შედაომები. და არა და რომodis ტიპის შედაომები წდება ძროებით, გავერტიანდებით და ვეტაკებით წერს. თუ დაاومარცხეთ, თუ დაاومარცხეთ, თუ არა და დავემონებით და გაჩერდება ჩვენ ეს. მე რე ისება რაღაცა იატაკო შეთი მოძრაობები რომ როგორ გამთავისუფლდეთ დაყორბელისაგან. გამთავისუფლდეთ დაყორბელისა ერთმანეთის დაყორბა დაიწყეთ. ეს საიდან იღებს სათავეს თუ არა მიბლიდან? თქვენ მათ ციტატებს რომ კითხულობთ, ეს კი არ არის თაღარი. ციტატებით რომ ერთმანეთ შეxamlავდით, ცხოვრებაში ეს აღმოფხვრილია? არა, არა, არა. სახელმწიფოში ეს აღმოფხვრილი არ არის. სახელმწიფო არ არის ინდონეზია. სახელმწიფო ისევ კანონებით იმართება, ეს იგი სადასტურებს რომ სახელმწიფოში ჩოდვილი ბუნების ადამიანები არიან. სახელმწიფო კი არის აა ჩოდვის შემაკავებელი, კანონები ჩოდვის შემაკავებელია. გარკვეული დრომდე და მერე ის უნდა მოიხსნას. როცა ისო ქრისტე მოვა და დაждება, კანონებით არ იქნება მართვა, ღმერთის სიტყვით. ხო, კარგი რამეა. აი, როგორც დემს ბაღში ღმერთის სიტყვით იყო მართვა. კანონები არ გochondა მას. ეხლა დააურუნდეთ თანამედროვე მოცემულობა ზისარელში ატეხილი აბები. ძალიან ადვილი გასაგებია ბიბლიდან. როცა ადამიანები ბიბლიას არ ეკითხულობენ და მართლაც არავინ არ ეკითხულობს, ეგ არის უცნაური. რით უნდა განვიხილოთ ჰუმანიზმიდან. აი ამერიკამ ის გააკეთა, إيرانმა ის გააკეთა, გონი რუსების ბრალია, ამის ბრალია. კაცო, ჩოდვილი ბუნების ბრალია. ამერიკა არ ჩერება, მაინც ერთმენტს გადაიგებდიან. იერაჰს არ მისცემ ქვევით შევლენ ისინი ისრაელთან. თუ დაექვემდებარებიან, მაინც შინაგანად აჯაყებდა, აჯაყებულიქნებდნენ. ანუ და გაწყვეტ და ან რაღაცას გაგიკეთებს. და მე განყვირებია რომ ხო ვარ განათლებული სახეზე ეს планеტა. ხო ბიბლიას ყველა კითხულობს, ხო ყავს ამdain თეოლოგები. მერე ეს თავგასეულები садარიან. ხო არის სოფლის თეოლოგები, თუნდაც ქრისტიანული თეოლოგები. მერე ესენი ხმას რა და ამათი ანალიზი უფრო უფრო ქრისტიანული და უფრო მისაღები არ იქნება, მაგრამ ეს შეიძლება სამხედრო გამოდის ვიღაცა შულელი და გეਉਣება საიდან იქნება შეტევა, აქედან თუ იქნება. შეტევა არის წოდებული ბუნებიდან. სანამ წოდვა შეჭება ადამიანის სული იქნება მიამფუხე. სიმშიდე იმ შემთხვევაში არის როცა ადამიან ღმერთთან კარში საათდგენს და მანქან არის მირს ბოგამ ღმერთთან შვიდობა თუ ღმერთთან კარში გადაფელია მე ამბოხე ხარ შენ საშუალება გეკლება და სასაიქენდებაレ არა გაქვს საშუალება სასაიქენდებერები გარკვეულ დრომდე რა ვქნესია საჭირო და ყოველთვის ისნობ შეგნეთ გამათავისუფლებული რაათ ორგანიზაციები მოაწყო აგერ სახელმწიფოს ისე აი მაგალით ერთმანეთს რატო ჭამენ ახლა შეგნეთ არა რე ვერბალური დაჭმა არ არის. მე ხანდახან ფიზიკურში გადადებს. იგივე ომი არაა, როცა ადამიანს გაუთავებლად ლანძღავ აგენებ ცემ, აი სულ აი არიકારે, გეძისღება. აბა ეს ომი არაა რე. თუ დიდი სიყრულობაナ არის მათ. ერთმანეთს არ ეუხეშებიან? აზრ რო ბიბლიას სწორი ინფორმაციას გვაძლევს სამყაროზე, ადამიანზე, სწორი ინფორმაციას გვაძლევს ღმერთი თავის თავზე. ჩვენ ვერ მივაგლებთ. ღმერთი თავის თავის თვისებების წარმომჩენი არის ბიბლის მეშვეობით. ანუ ნახეთ როგორია ღმერთი ბიბლიური, ღმერთი როგორ აღწერა თავის თავი, ყველგან არსებული, ყველა ფრიშ შეძლე, სამართლიანი, მოციყვალული, აბსოლუტური, არ არის ეს დახასიათება. აბატონო, და ვის უნდა ხავს ღმერთზე და ვის შეუმეცნე ღმერთი რო? აი ღმერთი შემეცნება შეიძლება. ღმერთი შემეცნელემა კი არა, დამორჩილება და სიყვარულია და ის რადონეზედაც გამოგოცყადება ის ჩვენთვის მისაღებია. ა ტყიამათი ისრაელი ეხლა ქრისტე კანდემიელია. ქრისტიანებსი კერები რო არის там პროტესტანტ უმანი ლიბერალურ ქრისტიანებს დაცინევთ მოიხსენიებენ. ხა აი დაცინებიან. ეს პროტესტანები არაფერს არაკეთებენ გარდა იმისა რომ დაფინანსებას იღებენ და ტურისტულ მოგვაჭრობით ტკბებიან მათა. ამიტომ მანდ რო ქრისტიანული კერები ყოფილო ომი იქნება მომდა მათა. ღმერთი დაუშვებდა. არავითარ ქრისტიანობა, მაგრამ არ არის არც ერთი კერები. რო არის პროტესტანტები, მის ამისონერო მოღვაწეობები. რაც მისიონერები, ვინ გაა ქრისტიან აღლა იქ, იქ რო არის რაღაცა, თუ არის პროტესტანტები ისრაელში, რო ჩადიან მოსალოცავად, მომლოცველები ეგრეთ წოდებული. და ერთად რო არის მეჩეთი, მე რე კათოლიკური, მართლმადიდებული, იუდაისტური, აი იერუსალიმი როგორც სოფლიო წმინდა ქალაქი და სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლები მართავენ მანდ თეატრებს. აი ეს ღმერთს მოიხმეთ, ღმერთს მოიწონებ. ანუ ყოველთვის იქნება მანდ ეს, აუცილებლად არ იქნება მა ქვეყანას. მაგრამ სახელმწიფოც ვერ ამერ და ანგრეს. სახელმწიფო იარსებებს ბოლომდე. იმიტომ რომ მაგ სახელმწიფო შეიძლება ანტიქრისტე უნდა მოვიდეს. მაგა შეწირის ქრისტე. ხდებით? ქრისტეს მე როა ირევა სიტუაციები და ქვეყანას შეეაწუხებენ, ხდებით? ამერთი შეიძლება იერევა და აქ დამთავრდება დედამიცა დედამიცა რო დამთავრდება პირველი საწყისი აგერ აგერა ეხო გითხარით მეორე პეტროს წერილი თავი მესამე სამთავიანი ეს საცა სამთავია პირველი მუხლიდან მე14-ში ჩატვირთ თუნდაც მეცხრემდე ჩატვირთეთ ხშირად წაიგითხეთ რა რა წერია მათ სხვაგანაც არის მსგავსი რაღაცები ძველი არქმის და ახალ რქმაში მაგრამ კაფიოთ და ცხადად ყველაზე მეტად ახალი რა ელოდება დედამიცას ეცცხלית დაწო და როგორი წቀვა წერია? აი ნახე, იცინეს ხალხი გამეკე, მოდის, რა სად არის დაპირებული მერედმოსვლა? ხო, როგორი წቀვა? ესე იგი, დედამიწას არ აცდება განადგურება, ამჯერად უკვე ცეცხლი და აორთქლდება. ყველა ფერი საქმეები, რაც დედამიწაზეა აორთქლდება. ამიტომ არის თუ არა სხვა ადგილსაც ადამიანები ამით ამთავრებენ ცხოვრებას? თუ ადამიანები ამით ცხოვრებას ამთავრებენ და კრებიან რაღაცა ჭირ უღმერთის შემოსვლა, ჯوارზე გაყრა და მე ეკლესიის დაარსება. ეკლესია არის გაწოცხლულ ადამიანთა ერთობლიობა. ეკლესია ეგ არის ქრისტიანული ტერმინი. გაწოცხლული მკვდარი რო იყო აქამდე და ის რელიგიაში იყო, გაწოცხლ და ადამიანი რწმენით, დამოკიდებული ღვთაშმანზე და აი ეს არის ეკლესიის წევრი. ეკლესია არ არის თქვენ რო დააყალოთ მართლმადიდებლობაში და აქ რო კათოლიკები დააყალობენ იქა და სინაგოგებში და დაიცნეთები და კულულებით. ხო, ეს თავის კულმინაციას მიაღწევს დიადიგურის ხანა, წავიgitხოთ. და რა განაპირობებს ქვეყნის დაქცევას? ადამიანთაზე რატო გაიჟლიტება? ეს არაფერი არ არის, ეს მონაგוניა, რაც ისრაელში ხდება, რაც უკრაინაში. ეს რა არის? 800 კაცი დაიიღობა, 1000. უი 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 უუუ. კომიტმა 2 მილიონი მოკლა თუ 3. აი, არაფერი არ არის არა. ეს ყველაფერი ძინასახეებია. ეს ყველაფერი алаგალაგი იქნება, მიციზურები, რაღაცები, ომები, იქნება, იქნება, მაგრამ ის არ უთქა რომ ცივილიზაცია საერთ გაკრება. და აემისვაგურდა რომ დაფიქრდა ეს ადამიანები და მით უმეტეს ქრისტიანული სამყარო თეოლოგიები რომ და ამიწვი და ჩვენაზე არის. არა, ისე ვიხილავენ ჰუმანური პედა. ღმერთი კიდე სამსახურში ხავს. ღმერთი არის სამა როგორი რაღაცა იცი? აი სამსახურში ღმერთი აბა მემსახურია ხაშენა? ხო, როლები გაიცვალა როლები. ღმერთი გახდა ადამიანი, ადამიანი გახდა ღმერთი. და ადამიანი თავის წარმოდგენებით ხატავს რაღაცებს, დადებს მიატყდება კედელზე და აი ეს არის ეეუნება ღმერთი. წმინდანებ. გადახედეთ რა სურათებია გული აგერებათ რა, ტრაფარეტული. და დააწერეთ თქვენს gaushn christe. აი ეს ერთი რა. ღთიშობელის ხატები. აი იმ წმინდანების ხატები. რა, როგორ ფიქრობთ, საქართველოს ეგ ჯირი არ იქნება? როგორ ფიქრობთ? ეხლა ისრაელში რო არის, საქართველოში არ იქნება? როგორ არ იქნება ხალხო? საქართველოშიც იქნება და სოფლიოშიც იქნება ეგ ყველაფერი. მანამდე კი ამ გლობალიზაციე ინტეგრაციაში წინswerშევა ის განადგურდება. განადგურდება თავის სახელმწიფო სტატუსები და ყელა უნდა გაერთეანდეს. სახელმწიფო კი არ საერთმეოდა ერთი ან დიდ სახელმწიფოt კი არ ჩამოყალიბდება ვიღაცები. იდეი იქნება, ერთი იდეა უნდა აიტაცოს ყველამ. და შენ ამ იდეაში სახელმწიფო გაქართულა ის იდეა უნდა იყოს. რა იდეა ეგ? არა ნაციონალიზმი და არა ქართლობა და არა ფელამუშებისისა. არა, არა, ეს ჰუმანიზმი ხო რეალიზებს. აი ამის ლიდერი ამ თეორიスト ამის არის ჯერჯერობით ამერიკის შეერთებული შტატები. რა ხო დათმობს એમ პოზიციას? თუ დათმობს მეორე გააგრძელებს მაგას. მაგრამ სხვა იდეით არ შემოვა. მაშინ ბიბლია ეთქვება. სხვა იდეით არ შემოვა, არა, ჰუმანიზმის იდეით უნდა იყოს. ხო და ახლა დღეს დღევбит ყველაზე კარგი ჰუმანური ძებს რუსეთი ხადაგებს როიცობეთ. ჯერჯერობით. აი ახლა აი ბოლო ბოლო რაღაც არის 30 წელიწადი. ხო აი ჰუმანიზმის პრინციპი შეზის და რაც ადამიანს ეხება, იმიტორო ადამიანთა ძევას homoseksualizmi არ დაუარსებიათ. ჰუმანიზმში ზიხარ და ეს არის წესები. ამასაც ღალატობ ხაცო? ხომ არი ჯერჯერობით რუსეთი და ვინ გაერთიანდება ამასთან? აი გამოჩნდება, გამოჩნდება, ცოტახან დაველოდოთ ჯერ. ჯერ ისა რკები ძახაჯუხი არის. ხო, ვერან კაცს დასკვნას ვერა-ნერ გააკეთებს რო იცოდეთ ახლა სამხედროების და მე ბიბლიდან utcnow. მე მაინტერესებს, ვის შეინარჩუნებს ლიდერობას, რომელიც საფუძველში ჰუმანიზმია. ჰუმანიზმი. ხეს ხომ სოფლიო ჰუმანიზმით რეალებს და ჰუმანიზმს ხდება უკრაინის დახმარება, აღერა ისრაელის ადამიანთა იგმობა, რადიკალიზმი. აი ეს ჰუმანიზმია. ამდენ ჰუმანიზს ვინც უღალატებს, იმისადგილი მეორემ უნდა დაიქაოს ძლიერმა ქვეყანამ. ახლა humanism საქართველოს სათავეში ვერ მოიქცევა. იმის გამო, ამ საფილი არ არის, შარვა ჩახtildeიარი. ამას დიდი humaniste სახელმწიფო პატარა humanist შეერწყამს და დაიქვენდება. ხო ესია. humanism არ გადაგებს ახლა ევროპას საქართველოსში. აი, იყავი ლმობიერი, ვთქვა, რაღაც განსხვავებული ადამიანის მიმართ. ხო ესია? აა, ეგარი რასაცებიან ქართველებისთან, ქართველობა, ქართველობა, ჩვენი ერი, ჩვენი საქართველო, ჩვენი ენა, ჩვენი мама, papa, ჩვენი ძვე. ეს პრობლემა არაცდება. აი რა მანდ ახლა რაკეტას რატო გაიმეტებს უმრეთუ ისეც შეიძლება ამ ქვეყნის განადგურება აგერ გადახეთა გარეთ გახეთა ყველა და მანდ კიდე ეკონომიკური გაჭირვება არის რა დაჭირდება რაც არ შეჭირდება ახლა ამაზე რაკეტები დავა დავაყაროთ თავსე იმიტომ არ არის შეიარაღებული ამბიციური არ არის თუ ამბიციური იქნება და რაღაცა მოუგიტინებს ჰუმანიზმისი მიდარო ჩვენ უფრო მაგრები ვართ მამპაპი და რუსები უკვე გამંદენოთ აფხაზეთიდან აი მაშინ რაკეტების ცენა წავა ისე ეგეც არ გამომრიცხო თუ ისე მოუშტინოს ქართველი მეერმა მართლა გააკეთოს ეგ. ჯერჯერობით შეკავებ, თავ შეკავება საკადგილი. რა არ შეიძლება მოუშტინო თუ არის შენში ეს აი ეს რომ შენ უფრო მაგარი ხარ ვიდრე რუსი. ძამავლე ქასხებს დაიქცები ხო მასთან? თუ არა გაქვს ვაი არაღი. ადაგოიცხოს მეგობრებო რა ბიბლიური ჭესმარიტების თავარი ეს რა არის? რომ ადამიანები ღმერთს რომ დაშოთ და არის ღმერთი თვითონ. ახლა რო გააერთიანებს ამებს, ან ძალით დაიქומბდებათს. ხო? აი ძალით უნდა დაიქומბება რო ყველა გამიგა დადანებტი ამას. და მეორე სახელმწიფოს ძინა შე უნდა გაილია შკროლის უნდა დაიქומბება რო. იმ შემთხვევაში თუ ზლიერი არ არის დაკ. აბა რა არის? ასევე ეკონომიკა ესეც იარაღია, ფული ესეც იარაღია. აგრე საქართველოს ფულიც არის აფროპილი? ევროთი და დოლარით. არა? სამფროპილი აბა რა არის? აბა ამოიღეთ ეგ მანდან და სიღატაკეში გაძურება სული. ასე რომ იბლაშტებიან ეროვნულს აწובה რაღაცა ჩვენი მართმადიდებლობა ჩვენი ის კიდე ჩვენი იუდაველობა ჩვენი რაღაცა мама პაპერები ისიც იონ კიფური და რაღაცები პური და რა რა ვიცი 1000 ნაირი სიসুলები აქვს მაგათაც ხო შაბათების დაცვა აგერ ნახეთ როგორი ეკალიარი ასე რომ ყველაზე კარგი არის მოცემული სიტუაციები სოფლიო მოცემული სიტუაციების ანალიზდება მოახდინეთ დებლიური პროექტით. ამიტომ საჯერო ამ პროექტის როგსადრო თქვით საკითხავ და გააზრება და არა ტექსტების დაზეპირება და რაღაც უადგილო ადგილზე ამშროლა. ამერში არ გამოუვადგენდა თალარი კი რა არის. თითოეულ ჩვენთან განია ამ პროექტის მიხედვით გაცოცხლებული ვართ თუ ისემუტარი ვართ. თუ გაცოცხლი ჩვენ ახალი ადამიანები ვართ. უკვე ცოდვილ ქართლთან იდენტიფიცირებას აღარ მოახდინეთ. ვიკადაგებთ რომ ისეც გაცოცხლდეს. თუ არ მიგვიღებენ რა ჯაჯა ჯანდაბას იმის თავი ხო? მაგრამ ჩვენ ისინი ვინც გაцоცხდა ქრისტეში ეს ქართველი იქნება თუ ამერიკელი? იმის მოვალეობა რაღაცნაირად მიიტანოს ეს სიტყვა თავის პონტთან და ისეც გააცოცხლოს და თუ არ უნდა იმას ამიგე ძალით ხوار გაახალ ძალით არ ხდებეს და ის მკვდარი ადამიანები დაძდნენ ცოცხალ ადამიანებს პარადოქსი ის არის რომ გაцоცხებული ადამიანები არავის მтере აღარ არის იმიტომ რომ ეს ღმერთია დამokitebული ის ღმერთის მითითების გარშე არ ფეცარაკეთებს. თუმცა შეიძლება ომი დაიწყოს ადამიანმა მეორე ხვარით დასა დაწყობა თუ ღმერთმა არ უთხრა. როცა ღმერთი ეუნებოდა საულს არ შეესრულა. როცა ის თუნავეს ეუნებოდა ქვეყანას არ გააკეთეს. არაკეთებდნენ ღმერთის მითითებით, ხო? საულ მეფეს ხო უთხრა რომ არ დაენდო აგაგი. არა, მაგე არ დაენდო არაფერი, არა. და დაარსებული ხელი არ მოკიდა მოკიდეს, როცა შევიდნენ იერიხონში. და ბები შეიძლება ეცი რა მაგას ამიტომ ყდარი ადამიანი არის ცოცხალი ადამიანის ნტერი ცოცხალი ადამიანი ყდარის გაცოცხლებას ეჩალიჩებს სიყარულით ამით გადაგერ და ამასკი დაზდებ ამასაკეთები და პავლე ცოცხალი ადამიანები მკვდრების გარემოცვაში არწელებდნენ ცოცხლის ელექსირს და ისინი დაზდებდნენ კლავდენ და ყავს აძრუნდნენ 300 წელი მოდა ამერთი ეს პროექტი თუ არ კავიაზрет, კარგად ბევრ ამას ვერ გავიგებთ ჩვენ. აი, დღევანდელი მოცემულობა რა არის? დღეს არნახული ჰუმანიზმი რეალებს. თაი ქვეყანა გაერტია და ამაში და ვინც აკა რელიგიური ფანატიზმის გამო ხარ, იმას წყავს გააცრებენ. ახლა ეს როც უდოდა დამთავრდება არაბული სამყაროსთვის ეჭიგეპარება და რადიკალეს ნუ დაიგმოს, ნახეთ, ამ ან აქტით გამო გამოჩდა რომ შეიძლება კიდე მუსულმანები რო ტრაბახობდნენ, არა ჩვენ ისაა ჰუმანური არის ჩვენ კაცთ მოყარები ვართ, ეს კაცთ მოყარებაა. ესათა და ეს აქტივობა დაგმოს ლიბერალმა მუსულმანებმა. და დღეს რაღაც არაჩანან. ეს აქტის სწორია რაც გააკეთეს ხამასმა, ხეზბოლამ, რისიგულიისთვის ხოცა ადამიანებს. თავებს რატო აჭერ ახალგაზრდებს? რატო? ფანატიკურია. აგეთ თუ არ არის მუსულმანობა რადიკალიზმი და მუსულმანობა სატანური რელიგია, რო არ დაიმდოთ არავين და რანდენსაც მოკлав იქ სამოთხეში ხაზულები ელოდებიან. აბა ისე როგორ გაგეთავ მაგას? ჰუმანიზმს თ amas ვერ გააკეთებ. ჰუმანიზმი იქნდება რებს სვანერეთ ადამიანებს ეკონომიკით იმით ამითან თვითონ სიამონებს მე რო ღმერთი ვარ აღმატებული შენ ჩემი პატარა ის შენ ჩემზე ხარ დამოკიდებული და ესეც ახარებს ხო ხო ახარებს ადამიანს თქვენ რა გიზვენათ შენ თქვენზე დამოკიდებული ადამიანი რო არი და თქვენ რო ღმერთი ხართ რა ერთი ერთი სიამონება მე დამიჭერია როდესაც თურქეთში გასტერბაიტერებს ინტერვიუ უღებდა გია ჩაჯანიძე და ის რო აი ესეთი სიამაყი თქხდა 10 კაცი მანძისკი ზერზეო ხედავთ, იმ იმას კი არა თქვა, რა, აი, შეამაყეთ თქვა რა, აი, ჩემზე, ჩემზე არიან დამოკიდებულები. აი, მე მინდა აფშე შეუწყიტავ დახმარებას. აბა, ბიჭი ხარ და რამე არ გააკეთებს. აღარ გამოგიგზავნინ ფულს. არ ყავის შეამოვნება ხო აქ ამას, როცა შენზე ვიღაცა დამოკიდებული. ხედავთ, თან ეკონომიკით. ამიტომ ქრისტიანი არასოდეს არ იქნდება რეფს არავის ეკონომიკა, ჯერ ერთი ქრისტიანს არצאაქ, აუცილებს, რაც აქვს სვას ბუნაწილებს. ის თანასორუფლებიანია და ყველა ადამიანის ღირზია დამოკიდებული. როცა მე თქვენ ღირზებად დამოკიდებული, შენ ჩემ მეტოქე როგორ იქნები? ხო, ან მე როგორ ვიქნები შენ იმ მეტოქე რო ჩვენ ერთმანეთს ოხავებით ღერთანავართ ორივე. ეს ხომ კარგი კარგათ არის და და გadmochveuli მაგრამ შემსრულებელი თუ არი ვენ მე ამისი. ამიტომ გაწელილია დროში ეს და ამ გაწელილი დროში 2000 წელი და მეტი რო არის, ღერთი აგროებს თავის ხალხს. ნincs მაზი არის დამოკიდებული და ახალცა და ახალ დედამიწაზე ერთად იქნება არა არჩენები არ ასე რომ აი ამ მოსს რა აზრი აქვს ხო ის ყალი თავგასეებული ის არის თქვათ მუსულმანი და იმას გონია carcass-ს ახალ რომ მოკვდება ალაჰ აქბარი და ყავილით სამთخيში ამოყობს თავს ნურას უკაცრავად ვერავინ ვერ გადარჩება ვინც ქრისტეს არ იღებს ვერავინ ვერ გადარჩება ვერა მუსულმანობის საქმე ყოლა მუსულმანი ამ წმენით ჯოჯოხეთში წავარო ისურეთ ეს არ არის ხელხوشტორიღი არ არის. იმიტომ რომ ჩვენთვის სარწმუნო არის საფუძველი და ყურანი ეს არის ღმერთის დაწერილი. ეს არის მუჰამედის ბოდვები. კონსპექტია ციდი ბიბლიის, მაგრამ ბიბლია ღმერთის დაწერილია. აქ ღმერთი უშუალოდ მოიხსენიება სულ და ჩაწერა გამოყენებული არის ადამიანები ღმერთის იყენებს დამოკიდებულ ადამიანებს და ღმერთი მეტყველებს აი ამ ისაიას სპირიტ და იონა ათი იონი იონნა თელცენეს სპირიტ და შეიმბრალ და პეტრემ რა უნდა დაწერა იცი ხლა პეტრემ მეთებზე კაცმა როგორ დაინახა რა ელოდება დედამიწას მთელი წელი ღთის სულიერია ამიტომ პეტრე რომელიც უციგნურია წერაიქ თქოს უწოდინარია სკოლამდავრულია რა მეთებზია ეს არის ავტორი გამოყენებული ას უციგნური კაცი გამოი რა თა მერტი სული და وينახოთ ამაში პეტრემ კი არ დაწერა ესა ეტრაシხა ერთმა დააწენა. ნახეთ, ეგ არის სასწაული. და ამ ერთმა არის ეს თავის დედამიწას შექმნილი, როდის მოხდება მაგის ამბავი? და რო რა ვითარებაში მოხდება ამის დაღუპვა? აბა პეტრემს საერთოდ უნდა გაიგოს. ასე რომ, ნახეთ, თელი ბიბლია პეტრემ თითქოს როგორიც ეს. ამ ერთმა ხალხлашვენა ხო, აი ამ წერილის თანახმად, თავდაპირველად წყლი და წყリット რო შეიქმნა წყალი და წყalit დაიგუპა მერე, ხო? და ეკოსისტემა შეიცვალა. შეიცვალა ლანჩაპი დედამიწაზე და მეორე წავიდა ჩემოდგომა ზამთარი გაზაფხული ზაფხული სიცხეს ისევე და ამიტომ იყო რომ წვინები რომ დაიწყებოდა გული არ გახეთქოდა ნოეშ თალმავლობას და დაუდო აღთქმა სარდელი არა წვინო არ შეიძლება შინო სამისმერი იქნება წვინო არ შეიძლება შინო წაღუნა არ იქნება სანამ დედამიצה იქნება და ესნიშნავს ორიგინალში დედამიצה იქნება არ წერია რომ მaradiolat იქნება სანამ იქნება ეს წყalit არ მოხდება. მაგრამ აგერ პეტროსთან გგבלოთ რომ დედამიწა ცეცხლი შეიძლება იყოს. და ესეც ძალიან ძალიან ეს არის რეალური, იმიტომ რომ 15 კილომეტრში დაბლა დედამიწის შუაგულში არის უზარმაზარი ცheli რაღაცა ლავა, ცეცხლი, რომლის რაღაცა ტემპერატურა 24500 გრადუსი არის. ამას დაამატეთ ატომის გახლეჩვა, ოკეანის მე ress ყalbadi და ისინი რო არის, ანუ მას გახლეჩოს და რა მოხდება? აშრულ ზანის ფიზანამდე რო ფიზიკა სადასტურებს ამას. და ეს ახლა ჯოგი რაიცის, ჯოგი ხატებთან არის პირჯეს წერით. ქართული ხuari დარწმუნებული ქრისტიანია. ესეთი დარწმუნებულობა ჩემო კარგო ღუპავს ადამიანს. ხო დარწმუნებულია მთელი ერი 93%-ის საქართველოს ქრისტიანია. ასეა დარწმუნებული 유დაველები რო ეგენი არიან მაგრა მერთან. თავარია წინ დაიცვეთონ, თებში დაიხუროთ თავზე, კულილები ჩამოუშვან და დაიცვან შაბათები. ემიტომarie ეგ ჭირი როარი მათ. იმიტომ რომ გახლეჩილია ისრაელი არის ჰუმანიზმის საერთხობა ლიბერალიზმი და იუდაიზმი ნაციონალიზმი. ექსტორია? არა მეღური, ჰუმანიზმობა უნდა გამოიმარჯოს იქ. ამიტომ კენესის უბედურება იმაში მდგომარეობს,ერ ქრისტეს არიებს და როგორც საერთხობის სტატუსიდან თუ ამოვალთ. ეს ნაციონალურ რელიგიაა შემაკათობა. რა არის ეს? სიຊულეレვი. ეგო აგუებს აღალდონეზე შენ თუ ნაციონალურ რელიგიის წარმომადგენელი ხარ, მაშინ გამართებულია მუსულმანდი ექსტრემისტები. რა, ისინი არ არის ექსტრემისტები და ნაციონალური მიმართ არის ძის ახლა ისრაელის ჯარს გასი? არა, რელიგი თარიგძეა? ანუ და იქნება მუდამ ჭირი მათ, მაგრამ სახელმწიფო საღლა ვერ ამილ ვერაფერს ვერ დააკლებს ეგ ჩნობილი ამბავია რა. აგერ დაახმარს ამერიკას იმას, ამას, ხმერს ყველანაირი საშოლებები აქვს. ჰუმანიზმამ სოფლიოში უნდა აიძას ფეხები და ყველა სახელმწიფო ჰუმანიზმს უნდა გადააგებს. ჰუმანიზმი ხეთხარით გამარტი რა არის უკვე ადამიანი და ადამიანის ემორჩილება ღმერთს და ღმერთები ვისაც რა რწმენა უნდა იმ ღმერთს ჩამოურიგებს ეს ღმერთი ადამიანი მითშა ზეკაცი აი ეს ნიჩე ზეკაცი არის ღმერთი რომელიც სხვა ადამიანებს ატარებს ცენტრად აა რომელი ღმერთის გენათი წამეთ თქვენ მაგრამ არ გაახუროთ რელიგიური გახურებები არ იყოს აი თან ხო მთელი ევროპა ხო ჰუმანური გახდა უკვე თავად გაქვთ ევროპელები არ არის რადიკალური რელიგიის მტევლები. არც ამერიკელები, არც კანადელები, არც ერთ დასავლეთი ხو არ არის ასეთი. დარჩა აზია აღმოსავლეთი და აქაც რაღაცა ერევია, ამასაც დედას უტირებენ. ხო, ამიტომ ეს აფერხებს ესეთი ექსტრემისტები გლობალიზაციის, ინტეგრაციის, ჰუმანიზაციის, კაცობრიობისა, რათა ამის შემდეგაც დიდი ჰუმანიستی მოყვება გამოჩნდეს ანტიქრისტე. და მოჩვენებითაც თელდანი წასა წამწეცად ნახევარი კომუნიზმი დაყარდეს. ფეთენიერება. ხო. ეს პროექტი უფრო სწორი არ არის? აქ და ყველაფერი წყარათ მიგეს და დამშვიდდები დაწყმარდები. ქრისტიანი ხარ? პრობლემა არ არის. სადაც კიდე იყავი გენაბურჟოისველზე? სადაც გინდა იკაცი თუ დიდი დიდი ნიშნულობა აქვს შენ ცხოვრებას ესე იგი ქრისტიანს ცხოვრა და აი აქ რაღაც ამოცანა გჭირდება ბომბასაც აგაცილებ სწორადფერს და თუ აღარ არის საჭირო აქ შენი ყოფნა და ქრისტიანი ხარ იქით გახ მომარჯობია ვიდრე აქ ეგდო ამ და ვიყო ქრისტიანი ნიშნულობა არ აქვს გამიგე დამტოვებს ღმერთი ესე იგი რაღაც ამოცანა გასაკეთებელი გამიხმოს ღმერთი უკვე უკვე მოიშადე ციხე ქრისტიანი ყેલા ყેલા ქრისტიანი კარგ პიროვნებებში არის, ^{(1)} ომი იყოს, გენერალი იყოს, მინდა ეს იყოს, ყელანა ის უკვე აღორძინებული არის. ის არის გააცოცხლებული და ახალი სადა ახალი დამისის მოქალო. Თიმას ელოდება ეს, ჩემო კარგებო და ხო იცით? აი სამი ფაზა არის, აი იმაში რა ქვია, აღალი აღთქმის იმ წიგში რომელსაც ქვია ლუკა მახარებელი. და ასოთ იქ რაზია ლაპარაკი ხო 19 და 19 და 3-ზე დაანაწილებთ. აი 13-ზე განვუდავიწყოთ, ხო? აი ზოგადი სურათს ესე გადამო xem მათ. ესოდან მიდის პიროვნება, რომელმაც ყველანაირი რელიგიური წარმოდგენები არის ხუთოსანი. და ეუნება რა გავაკეთე ამ დედარია. რა გავაკეთე იმ ისათვის, რომ მარადიული სიცოცხლე მქონდეს. ხო, მარადიულობა. აი რა არის საჭირო, ვის 1000 სასუფევდესაც. ესოზ კითხვაზე იმან გადადებითი პასუხი როცა იესო თქვა ხო აი ძალიან შეუყარდა ეს ერთი გაკლიაო ა ეს ყველაფერი სიმდレгали დაანგე და შემოვიdelta ქიმეო ხედავ ყველაფერს იცავდა ის ყველაფერს რელიგიური თვასაც ის იყო კაი პიროვნება მაგრამ იმ 1000 სასუფელში ის ესასვლელად მას უშიშლდა ხელის ერთი რამე რომლის დათმობა მას არ უნდა და ამ ერთმა უთხრა მეტოვეს ყველა პირთანი და შემოვიდნენ ქედა სამყოფეში. ესე იგი, ღმერთს არ უნდა გაყვეს ადამიანი. იგი ძალიან დიდარიყო, მობრუნდა და ვერ შეძルトა. მიუბროდა ისო თავის მოწაფებს და უთხრა, ნახეთ, როგორც აკლემე ვერ გაძლებდა ნემსი წუთში, ისე დიდარი ვერ შევა სათა სასუფეველშიო. ნახეთ დიდარ. ბორკავს დიდარს. ეს დიდარი რელიგიური პიროვნება იყო, კარგი მორალის დამწველი იყო. ეს ნამდვილად ესია. როგორც მათე გადმოგცემს ისე ლუკა სხვადასხვა იმით არის ერთიანი აზრი მაგრამ ახალგაზრდა როიცხენ 24-დან 40 წლამდე ის ექლებოდა ماشინესა ხო აი იმას რო აყალიბებს კიდე რო ცათასაც ფებელი სად არის რა შევა და რა შევა და ნაგვის მარცვალე აი სად არის სად არის ა გარემოა იქ არის თქვენშია ძველ ბერძნულ იმაში მართლაც წერია ზოგმა ესეთ არ გონა თქვენს ირგულივარი თქვენ ესეთი ახსნაც არის მაგრამ ორიგინალში წერია თქვენშია ცათასაც ფებელი ეს მინიშნება იმაზე რო ადამიანი რო იბადება უკვე ماشي მართლაც არის სათა სასმელი ახეთ სიმშვიდე ხმერთან თქვენშია ესე იგი ცათასასმელი როგორც სულიერი აქტი აქვე არის მე როგორც 1000 წლოვანი ماشي ესენი გადადის და უკვე ესენი მონაწილეობა სიღებენ და ყველაფერი ეს პარადოქსებში გადადის მე აი ეს ფაზები არის გასავლელი ესე იგი სულში მოповება ახ შეულિત ისევ ვართ აქ აი ამ ძველი შეულში მაგრამ პირველი ხდება დავატება მერ ეს დაბადებული ადამიანი 1000 წელიან იმაში შემოდის კანდიდატობის ხეულით რომელიც ხრწრას არ გაივლის და იქიდან გადადიან უკვე აღზრდილებამ არადისობაში ამას იძახის იოსე ისო მე კი არა ამას ინტერპრეტაცია მე არ ჭირდება მესმjera და აखრო მოდიან და კეკავენ და არა ეს კი არ იგულისო მე თქვი თქვენជា თქვენ სირგულიوار ესე იგი ესო თავის თავჯალობა როშკი ინიესო იყვიარი მაგრამ რომ ჩემში არ შემოვიდა ეს სულიწმიდა. აკი მე, აგდგომის მეરે და ამაღლებამდე 40 დღე რას გადაგებდა? სადასაც უფლის ისევ და ნახეთ მადლის ეპოქაში უკვე სულიწმიდით უკვე სულ ყველამ დაიწყო უკვე აღორძინება და დაბადება და ეს არის ეკლესიის წევრები. ეკლესიის წევრი არის ახალი დაბადებული ადამიანი სულიწმიდით. თუ ეს არ მოხდა ძველი ადამიანები ხარ და რელიგიის წარმოდგენილი ხარ. საქართველოში ეს ქრისტიანობა არ არის ამ კუთხით არ არის. არც კათოლიციズムში, ჰუმანიზმი კრიალერს. ესე იგი, ქრისტეს ღმერთის ბუნება ამოუცალეს და დატოვეს ადამიანი მორალით კაცთმოყარეობის გადაგებელი იესო ქრისტე. კაც კაცთმოყარეობის ჰუმანიستي. აი ამიტ გამერთიანდა სოფლიო ქრისტიანული მორალით და კაცთმოყარეობით და არ არის მიღებული ქრისტა გამომსყიდველ ღმერთად. ესე იტყვიან, არავის არ ჯერა საქმეში არ ჩანს. იტორი ჩვენთან განის ვალიარი ახლა დავანებოთ სვას დაოფიქრე და ჩვენ თუ მიიღეთ ეს როგორც ჩვენი გამომსყიდველი და ჩვენში ძორათო მოხდა და თუ ჩვენში არის შвидობა ღმერთთან დამყარებული და თუ არ ჩვენ დამოკიდებული ღმერთზე და დული ამი შემოწმება თქვენი ტესტი რო ჩაატაროთ ყველა სიტუაციაში და თუ ეს ასე არ არის და ჰუმანიზმი ჯარბობს ქრისტიანული ჰუმანიზმი ესეც გამოჩდება დღეს კარგად თვართ ხვალ ერთმანეთს დავერევით არ ყophile ისეთი რამე? აგერ ქრისტიანული ქართველი მარშიჭა მე საერთოდ ერთი ბწყალებსი ქრისტიანი. მარცმენდები არ არის ერთმანეთს როლამ წავენ, აბა ვინ არის? აი მის მხილება არის პირადად ჩემი კუები, ჩემი იმidan. ხო და ვარ გალოკილი კაცები თავარ ჯერჯერებით ხო თქვენი გამოკლებით ხო? თქვენ არეკუტებით იმ კანტორას, მაგრამ თქვენ შეიძლება სამუშაო შეიძლება იყოს თქვენ უნდა გადაწყვეტოთ ეგ მე აღარ გადაწყვეტავ. ხო მე არ მქოლავთ ხოლოდი იმითომ რომ რაღაც გარყეული რაღაცა ისინი გაਗਾჩინят ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ თქვენ ეს არ გადაჭერთ, რა თქმა უნდა, ჩემი დაუძინებელი მტერი იქნება თქვენ. მე კი თქვენი მტერი არასოდეს არ ვიქნები, აი ამაზე არ შედაოთ რა. ა მე შევამოწმე ჩემს თავს, მე არავის მტერი არ ვარ. არა ვარიანტი არ არის რა. ჩვენ კი მტერი მაყოლებ. ყველანაირი სიტუაცია, აგულანძღარი, არავისთვის არ მიმტრია და არ მიღალატეა, აბა მამხილოს ვინმე. ხო, ა გამორიცხული ეგ. ებან მამხილებელი მამხილ ყველა საწაყებული ჩემი ოჯახის წევრიდან დამთავრებული სახელმწიფო დონეზე და ამით რა თქმა უნდა შევიძულებენ მაგრამ წერი რანაირად რო ვის უნტელი აბა აი ვის მოვატყუე ვის რაც ავართვი აი ვის უჯიკავე ხელი და აი ეს meme-ი kutvni sheni ari ჩემია მე ვარ პირველი ვის შეუძლია მამხილოს ამაში და დამეხმარებ რა თუ ის აღირებული არ არის აშენო თქვენ შეიძლება თქვენ თვითონ გადაწყვეტთ მე ჩემ თავს შემიძლია გადაწყვეტ. სხვა მე ვერ გამაქრისტიანებს. სხვა შეიძლება მოვაჩვენო თავი ქრისტიანი ვარ, ასე ციგნების წაკითხვით. ციტატებს დაწერეთ Facebook-ზე, ყველას გადავბრენ რო ქრისტიანი ვარ. ხო? ანუ საკუთარ თავზე რომ ვატყვი. საკუთარი თავი კიდე ყოველთვის უნდა კონტროლზე გყავდეს ჩვენ და იმ შემთხვევაში გვქენება, როცა მახილებელი ჩვენი სულიწმიდაა. ოველ ყოფერებისquela გამოვლენაში. აი ეს რადიკალური ქრისტიანობა იმით არის, კარგი რომ რადიკალიზმი აშენებს, აშინებს სიტყვა ძირი. ეს არის რადიკალური, ესე იგი, ძირითადი გამერცემსახურები, ეს რადიკალური, კარგი, პოზიტიური გაგება. სათანას ემსახურები რადიკალური ძალიან ცოტია. ამიტომ მუსულმანის რადიკალიზმი ყოვლად неугებელია. ძირითადი რა არის მაგის რომ დახოცოთ ყველა რო სამთხეს შევიდეთ. თეორიამი მასი რომ გავეცანით ანტიკრიស្ტიანულია, 사탄ურია, მაგრამ ქრისტიანული რადიკალური საწევა რადიკალურს. ეს თავის თავის მიმართაა გამართული. ყველაფერი უნდა აღმოფხრას საკუთარ თავში. ამიტომ და ძირითადად ქრისტეზე იყოს დამკიდაული. და ქრისტეს მითითებით რასაც საკეთებს, ეგ შენ ვერ დაიჭხვები. ის როგორ ხლო, ის თუნავისე უნებო და ახोच्चა ხალხი. აუ ჟანყნები, შენ იმაზე მაგარი მაგარი ჰუმანიスティ ხარ, შენი შექმელია ეს. ასე რომ მერც ნოია უxymatrixდა ხმერც რომ ა მარტო მე გამარჩინე კაცო ნათასავი გამეხოცე ხა როგორ ფიქრობთ ხა ნოის ნათასავი არ ყავდა ძმები თები და მთელი გულ ყოდლა გაუბრას და ხმერც დაუჯერა შევიდა ეგ არჩენები არც ანახა არც დაანახა რა ხდებოდა მაგრამ გულ გახეთგელი ნოე კოდი კინომიდა რომ გამოიდან ნახეთ რამ ხელს სამუშოები დახვთა წინ როგორ ფიქრობთ რა როგორი ლანჩარდი დახვთა არ უნდას რომ მოყვება და რაღაც მაგარ ძიმას და კარბუქს ქალაკი რო რაღაც სანაგეს რო დაამსკავსებ გულგაგისკდება ხო? აი შოვის მაგალითად ეს კიდე რა უცებ რაღაცა უკვე რაღაცა შეიცვალა ლანდშაფტი, ნახე? სისტემა, მიკროეკოსისტემა გამოიცვალა. გადაად საახლერა, აკრა ყველა ფერი. და ახს შეიძლება შეიძლება ყველა ფერი. და გულგული გაგისკდება, მოწესრიგებული იყო და უცებ ახლა хаოზია. ანдо ქრისტენ არ არის პიჯურის წერები, ხატები, სანთლები. იქ კიდე რა მეტი არ არის, კულულები, თებშები და მე მე უფრო მაგარი ვარ და მეკამათი ახა. ზასაცენლები არიალი, იუდაველები, ზასაცენლები და არიწყდებათ მაგათ რომ ეგ ჭირი მაგათ არ გამოელევათ და ეწირება მაგას მაცხოვრებლები, ხო? იხოცება ხალხი, როგორც ადრე დაიხოცა. 70- წელს რა მოხდა ახალი წელს თავიცხოც. იქაც პატრიოტული მოტივები არის ყო. მე რა მერც და ეკითხე ქრისტე რატოა კრისტოჟუარზე? ერთ-ერთი მოტივი კიდე კრისტეჟუარზე მიზეზი კიდე იყო, ერთ-ერთი კიდე ის რომ როგორი შეამდენერამი შეიძლება და რომისგან ვერ გაუძლო, ვერ შენ დაპირებული მეფეთუხარ. მაგრამ აღარ და დაგვიხსენე იმისგან ხო და მიგრეალოთ ერთად ხო, აღადგენ ეს ძველი დიდება. ვერ გაიგეს პირველი მისია რა იყო ღმერთის. ვერ. თორე რაისოდენად რომ ერთ ჩვენ ერთ დღეს რა თქმა უნდა ის შესრულდება. ანუ თავის დრო აქ ყველა ფერს პირველი მისია იყო თოდვის გამოსყიდვა და მე რა ახლა ის დახtildeზე ყოველთვის ის მომა მის ხელში ექნება ის რა თქმა უნდა მე დავითის ტახტზე ის მომა მიქნება ყველა ვარიანტი და ეხლაც როდის ვერა მიერ ხედავს ამას ხო ხო მოშიასულდა საკმე და დარჩა ხელმარჯვენი ზღაპარებით ხო ჟღერს მომკარგი თუ არ უნდა შენი ნება რასაც საერთშე მაგ დაიჭები და აბატონო ეხლა იუდაიზმიშველის ეხლა ებრაელებს იუდაიზმა უშველია ხო, აბა თუ შეიძლება მაინტერესებს. ისევ ამერიკაში მე მეაქტთ, ხო? ბიჭო, ან ჰუმანიст, თundaria ჰუმანიסטי გავხდი. აღარ კიდე რა თეფშები და რაღაცა ასე პირები. ხო და როგორ ამახინჯებენ თანქრისტიანებს დაძდებენ ეგენი. არ არის სწორი, ხო? ციტყიერად შეურაცხყოფას აყენებენ. არიყარებენ. თავისიანი თუ გაქრისტიანდა მოიძულებენ. ერთი ებრაელი გაქრისტიანებულის ბროშურა წავიგიკთხე და ოჯახმა გამდებნა ეგა. აი ეს სორია. ასევე ჩვენს მართმენდებლობი და რო გამოვედი გამდებნა მე ძო არ ჩემ დასვევასები და არ შეიძლება გიჟდება ჩემზე და არ ჩემი ნათესავები კიდე როიწოდეთ. და არ სახელმწიფო კიდე. ეგ არის ტყუილი. დრო მე არა ვარ მართმენდებელ. მართმენდელის ხილებას მომანდომე, აგერამდეი წელი აქეთ რო გამოვედი. მე საფსერო �ეთეფა. ეს საშუალება მაქვს და ეს ხილება არის რო. ხო და გამობილიც ვარ. ولا نايرات მეტისაშოლება არ აქვს ვიქრობი ყოველბათ კოქოებით გამომიყედებოდნენテრორიი იქნება და სატელეფონოテრორი და ყველაფერი იმიტომ რომ ვინც მაგაც დაუპირისპირა თუ თუდაც მართმენდებელი გაჯანსაღების თვასაზით გამამთხისიკითებულია მითხარით რატომ გააგრდეთ მანდან ბასილკობახიძე შემდეგ схილაძე ტიგინაშვილი გელაშვილი ეგენი ხო მორალის თვასაზით ამხილებდნენ მართმენდების სიბილწეს და აბა ოლამ გადადენა. ესენი მართლაც განდევნილები არიან. მათ არ უნდათ არსად წასულა. ისინი ემიგრაციაში არ წასულან. აიძულეს და გადაყარეს. თორემ და მან დემოქრებოდნენ. არ არის ასე? უცნაურია, ხო? და მე თומეთ ეს ახლა რაოდენ ესე იგი მე ვიზახი რომ არაფ мораლი საერთოდ მართმადებლო ეს სატანური რელიგია არის. ჩვენთვის ახლა პატრიოცანის მუხლები შეიძლება ჩემწები იყვნენ. ეგრეთ წოდებული მორალის დამცველები მართმადებლო ჩემწები იქნება. ეჩიგე პარებად რომ თლიანად მე ვაკრიტიკებ და ვაანალიზებ ამ ქართული ისტორიას აბსოლუტურად ეს მეუღებელია ჩემთვის ვითარცა ქრისტიანისტვის შესაბამისად ხო ამას მтереე ყოლება და საშუალება არ არის ხოლმე ისი რომ თოფი მეშროلون თორე ამასაც არ მოერიდებიან კვილაც კი აღრაჭუნებიან ერთ საშუალება ის არის რომ ხო რაღაცნაირად ეჯორები დამიყარონ რაღაცნაირად მომისიონ ვიღაცები ა ტელევიზიაში კიდე ვიღაცები დასვან და მაგინონ, მაგინო რამდენიც უნდა რა პრობლემაა. ეგერ მე ხო არ მაგერებებს. მართლა არ მაგერებს, უფრო გავა უფრო ძლიერდები. უფრო მაგარ ხილებაში გადავდივარ. და ნახოთ აბა ვინ გამოიმარჩეს. თქვენთან 사тана არის მაგ ხალხთან და ჩვენთან გამერტიერი. ბიბლიაზე დაყმობ და არაფერი ჩემი შეიძლებაული. და მითხარით ნათესავებისთვის არავარ მოძულებული მე? აბა ვინმე ნათესავი გამოსულა და გვერდზე დამდგა? ერთი ნათესავი გამომეხმაურა. აი, I'm not a service, იقولს მომხოც ახლობია პირატა და ძმა ჯერ ის მერე მეგობრები, მერე გავაფართოვებ. მერე თელნათი კართველობა. არა დაუზნებელი, ინტერო ამ ხანაგები კლასელები თქვა სიტყვაზე ვინც იყვნენ კურსელები, საერთოდ ხოდუმან. აი, ამაშია საქმე, ჩემო კარგებო. ხო ის ის კითხვა რა დაგიშავეთ? ახლა კითხვა რომ და მართლა იურდევლა თვინ მეც რა დაუშავე? რამდენჯერ გითხარით რომ დედაშვილებიც იყარულობენ მაგა რო ამოვიდნენ და ძალიან მაგრათაც არიან და მადლობასაც არ მეხდიან ტელევიზიტრო აა ასე თუ ისე უდანერები არიან რო მორიდებული არიან მათი შვილები იმას და ცხოვრობენ და იბლაშტებიან უცხოური პასპორტებით შეიძლება لوცულო მადლობა მეც იმითხარი უკუკლა და მაყარი ხო ვინმე ჩემთან ამოსული ვინმე დაიგუპა და მოკდა ჩემთან ჩემთან ან ავად გახთა там چه მეტალ ყურების ქესის მოკდა? არა ხო? აბა მე ვერ გავიგე რა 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 რატომ და მაგინოთ ამ ლანცხოთ? აი, იხსნება ბიბლიიდან. ხო, ამიტომ მაგინებს მე და ღმერთს ნახე რას მეუბნება. შენს მაგინებს და შენ მათ დაწყევლს, მე დავწყევლი და მე მე იმას შეზამო. ხო და გადავაბარე ღმერთს ყველა ეგ ხალხი ვინც მაგინებს. მე კი არა, აღ რაღაც ღმერთს ღმერთს გადავაბარე. მე კი ღმერთს მიყვევი და მე სიმეთებას ვასრულებ, რომ შეეყარებ წერिशენს, ვითარსა თავშენს. და არქონდა შური ადამიანისა. ასე რომ მე თულანძღავენ და აგენებენ და შური აქთ. მე მაგაც არ საპასუხო იმას არ გავწე. და მ ખილებით კი, რა რა უნდა ამ ხილ ყველანაირი ლექსიკური მარაგის გამოყენებით. ხო. აიзраელიერი კიდე ამ იუდაიზმით რა უნდა გააკეთოს ჩემამდე არ დადეს თუ ისევ ღმერთმა არ დაახмара. ჰუმანური და ჰუმანი აი ესეთი ქვეყნები როგორიც არის ამერიკა და ასე შემდეგ ხო? ასე რომ ეს ხამასობანა და ეს რაღაცები რომელიც ამერიკამ შექმნა ეს ეს რუსეთს უპირისპირდებოდნენ და ამის საფუძვლებიテროરિストების მომზადებაში ძალიან დიდი წვლილი აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს. იარაღები და ყველა ფრით აგერა თელი იარაღები აგერა უკრაინაში გაგზავნი იქით გადავიდა ახლა კაეთ რა ბიჭო ტვიტერნამში არ გუშებენ ბიჭო მე მე თქვი რა ქვია ჯაყვადანით და აგერეთ ახლა ამდენი იარაღები მიდის და შეუმჩნერელი არის ამ ამ და რა მოვითყუოთ თავი არავითარ შემთხვევაში ვერ მოვითყუებ თავს მე ამეგეთ რომ არავين არიცის არაფერი ტოტალური კონტროლია ტოტალური კონტროლიც ეპოქაში ზივართ მაგრამ ყოველს კი არა აქვს ამი საშუალება აგრავინ ზე სახელმწიფოებს კი. ხო. რა ასაც უნდა იმასაკეთებენ ახლა. ისრაელსა ბაქი ბუქობდა ესეთი აი ისეთი სამეცნიერო. აბე, აბა დააყრის რაკეტები. ხო. მაგარია ხო? ამერიკალი არის მაგის პარტნიორი. როგორ გაბედა ამერიკას ცერეულ რასაკეთებდა? როგორ ი პარტნიორი როარი და სულ მუდამი ხარ. ეგ ამერიკას როგორ გამოეპარა ეგა. გამოეპარა კი. ა და გამოეპარა. რაsmaimundo penamis dedaateri rogor gmertia ara kharchen da khar gamogepare gamashin kheli ara gmertobanasze. kho humanizmi qrealeps <humsada> da kumsadeven antikristes adgils amdoma kristianuli kerebi sadatsare mise tavkatsi gmertia da suliizmi da mushaobs da akhla chven akhla sakhetsiposebe aravart damokidebuli cheni gakristianebise eh, raga mise ara sakhetsipo e ama tuaqo gadaqreben ga, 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 საათო წელი დაგვირიგა ღმერთმა, კეთილი ნებათ ჩავუყოთ თავი და ერთხელ და სამუდამოდ ჩვენი რაობა შევიმეცოთ, ვინavar დაРасწამოვადგენთ. არ ვიშველი ჩვენ, არც waktan გოგორდა салы როგორი გემერი იყო. და ვერს ერეკლე გადაგარჩენ თქვენ და ვერს ანტირუსული იხსნით და ვერს პროევროპულობა ვერ იხსნით ვერავის. ხსნელი არის და იმას იძონექს და ხსნელის ადგილიზე არის გათახცirable მოქმედები თავისი სისულელეებით. და ციქსკი wala cuerse em cerl sadat citso tschlis ceriliagda tsmina cerili amase ignor suketeb da am cerlis sagitkhis helega tu tquenshi ar moxta reformatsia ar moveshvat kidve kitkhot da vilotsots unda <muchta> moxtes ragatsa <muchta> tsvrileba <muchta> imtore is 100% yani ari rats ieso izakhis rom ai tquenshi ia tsatatsatsufevile tquenshi suli ai nache unda gasutskhldes sulieri dabadeba tu realoba ar ari fantaziia qopila tu sulieri dabadeba არ იყო მიზაზე ქრისტეს გაჩენისა მას კაცე არ გაკარებია მარიამს და თუ ეს არ გჯერათ მაშინ რელიგიაში გადადიხართ და თუ იესო ქრისტეაა დაება და შემოვიდა ასე ხმერთი რაღაცამ უნდა დავაფიქრო სამანდა ის სოდვის გამოსყიდვა რომელიც ადამის კი გამოსყიდულია ადამის სოდვაც და მეც მოვიაზრებოდი ჯერ სანამ დავიბადებოდი მათ სანამ სამყარო გაჩდებოდა ეს ინფორმაცია მოვიდა და არქემანი ჩემზია დამოკიდებული ავირჩიე ვიწამე, დავიჯერე და მორჩა. აღარ იქნება დამატებითი რაღაცა თეატრალური წარმოდგენების დემონストრდება ახლა. მე მართმადებელი ვარ, მე ქართველი ვარ, მასედა მართმადებელი ვარ. მართმადებელი ქართველი ვარ. მე ქართველი ვარ. ქართლობას კიდე გემო, ნაციონალიზმს გმობს ღმერთი როიცonet. ინტერნაციონალიზმი, ჰუმანიზმი არის, ინტერნაციონალიზმი. რა გიღა ღმერთს ვარი უთხარით, მაშინ დაანტკილსეთ რომ მაგალითებები ხართ და ერთ-ერთი ლიდერი ქোয়ანა ამტკიცებს რომ ჩვენ ჰუმანიზმს ახსენებენ კაცთ მოყარეობას, უფლებების დაცვა, ხდები და სადაც არის დაფარული ეს ექსტრემისტული ჯგუფები მას შეუწყობენ ხელს გამოდენიან და მე დაერებიან და ჩაყლავენ. ხო ასე რომ საწალის ხამასის ახალგაზრდა ბიჭები რა სულელურად იხოცებიან და დედა მე მას როგორ უყურებ რა ესე ხო ტვინები არიან აი რა საერთვენ ამიც რა დედა მე უნდა დაიწვის თაცე კერაი ცხოვრა რათლებით რა და ბოლოს და ბოლოს რა შენი ღმერთი არი უფრო მაგარი კი არა შენ ახალ ღმერთი თორე რა რას მევატყვე ხლა ალაჰ აქბარ და რაღაცა თვითონ ესენი არიან ჰუმანიستები ღმერთ ღმერთ თვითონ არიან მაგريب ამ და ისრაელიც რა ცხდება არაფერი ისეთი არ არის ხლა ისეთი როცა მანამდე არ მომხტარა და ვინც იქ ცხოვრობს თვითონ არშეული აქვს ეკა და იყოს ხო და თუ თავი არ გაუნათლებთ ხლა ისე დაત્રელდება უტვინობები და რა თქმა უნდა დაიშება ყმმას ერთად მუსულმანობასაც და დროა რა რომ უნდა გაიხსნა ეს საზღვარი ნაციონალური რა რელიგია ხლა ის რაღაცა რელიგიით რა რა დროის რელიგია არის ნაციონალიზმი თანაც უკვე აი ესეთი რა თან ყალბი ქრისტი დაგმეთ და რა გეუბნე მუსულმანობა სწორე ა და მუჰამედი გაეკრა ჩემ გულში ჯვარზე ეშო ქრისტია თუ ჩემი წოდული ბონება გამო გამოისყიდა და დამამbrunა თავის ძახში და მუჰამედი რათ რათ მინდა და ბუდიზმი და რაღაცა სხვა კრეტინიზმი არ ჯერად და ამათო რო წარმართულ ეპოქაში მათ ჩვენ და ამ წარ რელიგიური მას უტევს ახლა ისევ ღმერთი ჰუმანიზმის სახით ეცემა galaxy ramia აა დროს ექსტრემიზმია და აა დროს შეიძლება ხარ მაგარი ქართლობა და ქართული სახელმწიფო და ეროვნული თავობა გვინდა და ეროვნული აი ძალიან ეროვნული თავობა ამათო ეროვნული ჯარი კიდე سیسულიალია რა ეროვნული ჯარი რა ეროვნული ჯარი ის ეროვნული ჯარია ახლა ღმერთთან არა ხანდა ეროვნული ჯარი კიდე არ მიიღება ისე შეფათაშორის ეს ნაციონალური რელიგიები ცოტა ლიბერალურ ფაზაში თუ გადავა უფრო უკეთესია ხო აი ნაციონალური რელიგია არის რუსეთის ქართულები უფრო ნაციონალისტები არიან რელიგურ თვასაც ვიდრე რუსული მართლმადებლობა რუსული მართლმადებლობა იყო ნაციონალური ახლა ლიბერალური არის ხო, მაგრამ არც მნიშვნელობა არის. აი ესეც უნდა აღმოიფხროს. იმიტომ რომ იქ წამყანი არ არის, ხლა რელიგიური იმით არიბძვიან, ჰუმანიზმით იბძეს პუტენი და ებძვის უკრაინაში ფაშიზმს. ხო, ბანდერებს და რაღაცებს. ახლა რაღაც სიმათლეს იძახის ეგ. ხო, ის არიბძვის ქრისტეს სახelit. არც მართმენდლობის სახით, მაგრამ კერილიერო იძახის ისეთ რამეს, რომ ვინც იქ მოკვდება რუსი ცხონდება, აი ეს უკვე უკვე ეს ეს უკვე შეცდომა არის. ეს არ უნდა აქ პოტენციალს უნდა ეგ უნდა მეეთითებინა მაგრამ ვერაკეთებს შეიძლება მას ხო რაស្ქვია იქო ზიგი რელიგიური ომის გამო უცხადე შენ ახლა უკრაინელებს ეს მოსელ ყავს კირიელი ეს დეფექტიანი ასე რომ რუსების მართამდებლობაზე ეროვნულური შეფერილობით წარმოჩდემო და შეჭერებებით ისინი თო მაქვს ნაციონალურ რელიგიებს ყოველთვის შეჭრებას იქერებიან ახლა რადიკალურობთან მეუღებელია ახლა. კიდე რაი რადიკალური მაინც არ არის ეს და უფრო ის რა სხვა მოტივი ťარის კონფლიქტები ომი არის გამოყენებადი უკრაინას რუსეთი ხო? და და არც ისეთი ის არის ახლა დიდი დიდი პრობლემები ეგ. მაგრამ როცა რელიგიური ომით იმით გამოდიხარო, აი მე მარცმარებლობა უნდა გამარჯოს, ეს უკვე ეს მეუღებელია. ხედავთ, ნაციონალური არის რუსეთის, ნაციონალური არის რელიგია საქართველოს და შეჭიროები აქვს ორივე. عندهم 2W إتنيبيا إتنيبا دساوليتس دساولური ღირებულებები ცხოვრობს რუსეთში სახელფსის შენებს دساولური დაცვია دساولური მანქანები دساولური და გამკويرებია პირდაპირა არი რა არავინ თამამი დერული მაინც იყავი კაცო არც ირანი არ არის თავდამობელი ნაციონალური რელიგია ელიტარულიზმი არ არის دساولში ვარი თქვი რა მაგაზეთს მანქანები რა რომამდე იქნება ეს ახლიჩინობა და მაიმუნობა რა კახართველები მოდი თქვათ ხოლმე ეს ესე გან. ქართველი ალყაში არ როგორც ისრაელიერი. ალყაში არის რა, იგი დუტებს აზერბაიჯანი, თურქეთი, ირანი. ამას მიწასთან გაასწორებენ. ხო, მიწასთან, თუ არ მოხდა ჰუმანიზება ირანის და თურქეთი ნახევრად ჰუმანური ხოლმე დეფექტიანი წავეს ერდოღანი და ასეთ ისა ლაიციストურია, გვეშოლება. ჰუმანური თურქეთს აღარ ექნება პრეტენზია, რომ სინერა, შეიძლება რელიგია უფრო ის არის. ასევე მოხდება ირანის და საშივების იმ შემთხვევაში ჩვენთვის აღარ წარმოადგენდეს. შესაბამისად, საერთოდ უნდა გადავიდეს ჰუმანიზმზე. ამის რელიგიური და ჯურებით წინდა უკასიაური აღიზიანებს მუსულმანებსაც. ოღონდ რა ჯურებით მოდი ხარ ახლა და რაღაც სხვათა შორის, ექსტრემისტული გამოხტომა ხო იყო ი블ისის ამბები ხო? აი ალტიმფოს ხალხი, ეს ექსტრემიზმია. უბრალოდ ირანი არა აქვს არაფერი თური და 20 მილიონი არ არის თური, ის ძრებს გაკეთებდნენ ესენი. ანどう რა გააკეთეს ნახეთ? ამოცვიდნენ იქა და ითო ამ დიდი საგმინო საქმეა გააკეთეს. აი დროშები დაწყეს იქა ევროპისე. ეს ეს barbaroცობა არის. და ეს არ არის რაღაცა ქარტელობა, 아니, ჩვენ ქარტელობის, ქარტელის მტერი ხარ. ხო, 아니, და არაფერს არ გააკეთებენ. ხო, გაქვთ خبرთ მაგ ვაჩენ და პატარაებით და ეს უნდა დაიგმოს. და ლიბერალური ფახოგმობს ამას და სწორია. საქართველოს ლიბერალური თამ ამა ხაჯობს გმობს. და ეს სწორია, სწორია. ან დრო ის გამოიმარჯვებს ის humanizmi და liberalizmi antikristes ესამზადებს ესenia დაკი ესე რაღაცა ნაციონალური რელიგიები აფერხებს გამორიცულე უნდა გაერტიანდეს humanizmisს სახით უნდა შემოვიდეს ეს humanizmitს სახით შემოვიდა anti satana edemis ბაღში და უთხრა რომ აი აი არ გინდა იყუ ესეთი ასე რომ დადროს ის არის მეგობრებო მართმაიდებულობა თავის სიშულელეებით გდელუკებითა და რაღაცას ეხაროსნები და თან კიდე საზოგადოებრივად არ ვიხარ და იქ იქ რომ მართმედლებთ ეგ ეგ საერთოდ ცირკია რა ამ ამ ინტერნაციონალურ კანადაში მართმედლობს ხალხობებს აი მაინცაც კაკარკატურა არის რა ხა ვიცი მოკლედ ასერ ვიზრალის ამებით დამთავრდება მხოლოდ ალერტ ორ კვირაში ყველაფერი რა თქმა უნდა ეს არ გაფართოვდება და თუ გაფართოვდება ძირფესურად ამოიძირკება რადიკალიზმი მუსულმანების სახით და ჯგვაზე მოეგუნენ მუსულმანები ჯოპია ეს კვა კვაზე არ დარჩება. მათ ბიბლია არიციან. ვერაფერს ვერ გააწყობენ. დი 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 დის კომფორტი შეუქონა ქვეყნებს და საზღმრთმა გააკეთა დის კომფორტის შექნას მსურველს საფრანგეთში, კანადაში. ეს იმის ბრალია რომ ამება დაგмес ქრისტე, მაგრამ სახელმწიფო ვერაფერს ვერ დაააკლებს მსურველს საფრანგეთისას, ვერც კანადისას, ვერც ამერიკისას, ვერაფერს ვერ დაააკლებს სახელმწიფოს სტატუსი ერთჯერობით არის და მით უმეტეს ისრაელის სახელმწიფო ბოლომდე იქნება. ამდა ეს რა შეიგრონ მაგებმა არ ეკრება დაალაハაკ პარ და რაღაცა გადადერა ჰუმანიზმით დაჭერდი რა აი მადლობელი იყავი ხო ის ამე შეთვის ეს გინა ალახი და გინა ტალახში კოტრიალი რა გაგვიჭირეს საქმე მაგრამ რა და დაასტავლებეს ასე თ რომ დახოცო ხალხი და იქით გელოდება 10 ქალწული აქ აქ იყავი თუ შნო gak აქ აქ არაფერი არ შეიძლება მახინჯი ხარ გალც ვერ შეაყვერ თავდა იქ რა ქალწულები გელოდება ხო არ გამრიო ხო და ასაკრეტინიზმია ქრისტიანები გარელდებდა ხა ناشები და ისინი კიდე თუ იქ ناشები იქ რა არ მინდა მე ეგეთს ამოთხე შევსულა და ხალე ვიკიდე არ არის ხო იქ აღარ არის ეგეთი რაღაცები რით ვერ გავიკეთე გამრავლებისთვის არის ესა არის რა რელიგია გაგიჟდებით რა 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 რელიგია ხახრო ესა ხო ჩაცხრა ხო რადიკალიზმი თურქეთი აღარ არის რადიკალური არ ინ რომანდის ვიღაცები და კიდე წავენ დროშებს თურქეთში კუშინ დაწოს ისრაელის დროშა ვერ არიან დაλαგებული რა ესენიც რა ფერადა ვერ გადავიდა ქვეყანა ჰუმანიზმში. დასავლეთი კი, მაგრამ აზია, აზიას პრობლემა აქვს, ხო და აი აქ მეტის მუშაობა, ხო? ყველანაირად რომ ინტეგრაციაში შენ ვერ შემოვლენ თავის ისულელებს, ხო? და ლიბერალიზმში იჭექი, კაცო, მეჩეთში იყავი ლიბერალური და დაგიშვა სახელმწიფომ დაგლი და დაუშვა ესე რომ არ გეჩხუბები, რა ვინც კიდე იცადე, მაგრამ არ გამოხტე ხლა და არ მithქრე რომ რელიგიური იმებით არ დამწყო გახურებები. არის ეს ქრისტიანობა არ არის ასეთი და შენ ვინახარ რა წარმოადგენ? როშავ მომეყარია ქა კანადაში. აი შენ ქვეყანაში და გიყავრი. ასე რომ ბიბლია ვინციც ეს არაფერ საშიშრობას წარმოადგენს ჩვენთვის. ტერორისტული რაღაცა იქნება. მე არ გაკვდივარ თემად რომ ჩვენ ქრისტიანება ვიცეთ რა როგორ ან არა და არასო ეს. მე ერთი ოქროს წესი შევთავაზე ყველას. სადაც 100 კაცი არის იმას მოერიდეთ. მოერიდეთ აიცავთ ეს წესი რა. მემარდემს რო ეტენებით 50000 კაცია ნოიულით რა ამ ხოკეებსზე ანკარ რადგინად სადაც ბევრი ხალხი იკრიბება ნებისმიერ შეიძლება ტერორისტული აქტი მოხდეს არ შეიძლება სამსახური სახლი მეტი და ბახშიგადი შენთვის ჩაჭიჭი შენ იმუჭული შენ ოჯახის წევრთან გადი გამერ სადაც კი არის უფრო მეცგეთო სავაჭრო დაწესებულებებში უსაკმოთ არავენ არ შევიდეს ეგ არის თუ არის ასაკეთებელი ადგილი და აკრიც თუ ეგეთ ადგილებშია აი ქრისტიან meromorphic იცის შევა აუცილებლად ღმერთემ მეყობა რაღაცა უნდა იყოს და გამოსახში ემორჩა და დილას რო თენდა და გავარდები და 70%-ში ხარ და ხურულში და იქ ახალ ყაჭამ შვან გძინავს და შემოواردებიან თოფები და ვიღაცა რაღაცას გაიშურის ხო ხარ ისი რა გინდოდა იქა ხო მეტუ შეჭიროებები რატომ არის ითხარი ძემოთ მაგრამ სახმწიფოს ვერაფერს ვერ გააკლებენ, ვერც კანადის სახელმწიფოსა ვერც ამერიკისაც გამიგე და ჩვენ კიდე ამ წესებს რომ ექვემდებარები, თუ უცეთ არაფერი ხიფათი არ ერგვა. აგერ კოვიდიც ისე წავიდა, როცა წესებში დავიცავით ჩვენ და რწმენით მივდექით, სადაც არავინ არ დაzaralivula ჩვენი ახლობლები, ვინც ახლჩემთან არის. არავინ, არავინ არ გააჩერდა ავათახარ გრიპი გამოიხათ არაფერი არ პრობლემა არ იყო. ასევი არი રો გავდივარ გარეთ, ყაყალს მოერიდებდა მოერიდე რა იქ სადაც ბევრი ხალხია რადგან ეხლა ჩახვიდე პარკში და 20000-ი კაცი მწვაცაც პავსი ხა სახში ვერ შეცვა ერთხელ რო ჩავედი და ნახე ჯოგი მარკა ესენი იყნენ ჩვენები ერთად და შეიძლება წამ წამ წავიდეთ მეთქა ხა აქ بولის ყლაპოს და დამეთანხმა ყველა და ამ ზალკე გამიტე სხვა სხვა ადგილზე რად მინდა აქა დორმლიან ხალხს უყურო აქა რა არ გაგიკვირდეს ესეი შეხივე შევიდეს ვიღაცა შახიდა და აი ფეთქოს თავი ან რაღაცა გესროლოს მერე იტყვიან უი უიო როიდა სახელმწიფო. იმედი იქ იქი არ შეواردებიან მთავრობაში. ამ წესებს მაგრაიცავენ. ისრაელის მთავრობა კი არა უფეთქენ. გადაახედათ რაკეტები საწვიო. და სახელმწიფო სააცყალ ჯოგი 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 დააზარალეს. თორე რა უნდა ხეთქე იმას პარლამენტის კნესეთ ამ თავდება ისრაელი როგორც სახელმწიფო. ხეთქე უკრაინას კიევში დაანთავდება ისათო. რა რა რატო რატო, იმიტომ რომ სახელმწიფო უნდა იყოს რა. სახელმწიფოები უნდა იყოს. და ლიდერი სახელმწიფოს უნდა ექვემდებარებული და გაერთეანდნენ. აღლა სახელმწიფოს იქნება ყველა ვარიანტი. სახელმწიფოს სისტემაში შეიძლება ცვლილება გამოიწოს ძალა მართლმადალამ თორე ამასაც კი არაკეთებენ. აგერ არის უკრაინაში ერთი დარტყმა და რუსეთში უკე იქნება და რუსები უკრაინაში განახორციელებდნენ მართლლების სხვა ფორმას. უკრაინა დარჩებოდა და იქნება დანჯერი მთავრობა რუსეთის მეwart. ხო გითხარით რომ ჰუმანიზმი არის ერთი წლიერი ტიპს იქੁੰდებარებს მეორეს და გაძლევს პიროვნების შენც ცხოვრო эс ვერ გარკვე ეს იცი რომ ძველ феодаალურ ისტორიებს ურევენ დღევანდში დღეს ჰუმანიზმი არის სახელმწიფო წარმოდგენა ჰუმანიზდა პრეტენზია აქვს მე უფრო კაცთ მოყვარევარ აი რუსი ძახის მე უფრო კაცთ მოყვარო ვიდრე ამერიკელი ამაში ეჯიბრება და ეგ საკითხი უნდა გადაიჭრას და გადაიჭრება ორი კი არ ტყავს კი არ გაगजროვ ყაროჩე მე ვაღცელებ ჰუმანული მას მე უფრო კაცთ მოყვარევარ ვიდრე შენ ამასაც ეს პრეტენზია აქვს დასავლეთ ჩვენ უფრო კაცთ მოყვარები ვართ აი თქვენ არის საფუფლებებს ამისა, ამისა და ზადა ზადა ხო ასწორებენ ისინიც, ვინც არ არის და ახლა უკრაინა კიდე რა რა ეჭიჭინები მაგას, ახლა შენ რა რუსეთს დაიქומდებარებ? შენ უფრო მაგარი ჰუმანიستي ხარ, არა? ეს ეცახის გინა თუ არა უკრაინულ ენაზე ვილაპარ რუსული არ გამაგონოთ. ესე იგი თავის ქვეყანაში რუსულ ენას ომი გამოუცხადა. საქართველოს თავის ქვეყანაში რუსულ ენას ომი გამო, ესე ნაციონალიზმია ხალხო. რა თუ არა აქვს უფლება მაგ რუსულად ილაპაროს საქართველოსમાં? ან რუსმა? აი, კანადაში გვიკითხალა, მენ შობლურ ენაზე ლაპარაკავს? რა რა უბედურებაა ესა იცი? და აცხადებენ ას სახელმწიფო დონეზე ბოროტებად. ეგ დანაშაული არ არის. ასე რომ რუსეთი არ გამოდის იმით რომ ან დამაიც არ ელაპარაკო უმხურად, არ ელაპარაკო ქართულად რუსეთში. არ ელაპარაკოimat, იწოდეთ ყავს გაგაცרוב, სკოლები დაიხუროს ყველა ენაზე მოლავ. და ხურა რუსებმა? რუსეთში ქართული სკოლები თუ არის ან sbomkhuri, ან მაინტერესებს. ხო, შენი არჩევანია ეგა და უკრაინა კიდე რა იცი? იცი რუსული და გელაპარაკება უკრაინულად და მე ეძებს რუსულიენას. ეს არი ალათყოფობა არი მე თუ გკითხავთ რა. ან კიდე რუსულიენა გეძებს და ინგლისური შემიყარია, გეძებს თავგასეებული ქართველი. ან ან იწოდეს მაინც ინგლისური ხო. რა არის ეს? რა რა მიდგომა არის მე ვერ გავიგე. ეს ნაციზმი არის და ეს არ არის მოწონებული ღმერთი. დაალაგებს ღმერთი და თავારે ღმერთს აბუღალატოთ და დაანარჩენ ეხლა რაც სადაც ახალ როგორც ახარ તો ღმერთის კარებში ხართ, სადაც არ უნდა იყოთ მაინც უძრაც იქნებით რა. და კონძოზეც რო დაჯდეთ და საერთოდ აი თოგენად აი სულერზე ჭავობში ჩავარდეთ, თუ ღმერთთან დარჩებით, გადარჩენილი ხართ. ანუ რომ იძაბეთ ღმერთით და ალაფერს ეს, ყველა სიტუაციიდან გამოგიყვანთ, ასაც შეიძლება გააკეთეთ ღმერთთან ახართ ან გარიშვალებული და რა ადამიანთან. ხო, ადამიაზე რო სწორდებათ, ხეს ესე გეუნებიან ხვალ ესე გააკეთეთ. აბსურდოდ ღმერთზე და იმას ვაბარებთ ანგარს ჩვენი მორალიც ჩვენი საქციელიც იმასთან უნდა ჩაობა რო ხო აი იმას რა მოწონს როგორ მოწონს რას ვაკეთებთ გამსჯელი ჩვენ ღმერთი არის და ადამიანმა რა უნდა განსაჯოს ახლა ჩვენ შეერთი რა ჯობია მე ვიცი ჩვენი მოვალეობა არ არის ერთმანეთის განჯა განკითხვა ჩვენი მოვალეობა გაგება კავკოთ გაღი ხელი შეუწყოთ ხო ყოველ შემთხვევაში თუ შენ რაღაცას აკეთებ და მე იმის გაკეთება არ მე და არულა დამაცალო და რასაც შენ აკეთებ მე ამას არ განვიკითხავ გავაანალიზებ რა არის, აი და გამოვარებ და ახლა იმის გამო ხალს დავისხა თავზე რატო ვუძებ ბარდელში ან კიდე ამას რატო იკეთებ ეს სისულელია ეგე ჩემ შენტუს ღმერთზე გადავალებია თათხოთ და ლანძღო ვიღაცა და ხვაცესროლო თუ შემოვა საუბარში და კითხვის დასმის რეჟიმში რააც უნდა გავაკეთებ ხო? ჩემ განსარკითხველი არავინ არ არის. ჩვენ უნდა ვიკადაგოთ განა მორალი, ჩვენ უნდა ვიკადაგოთ ღმერთი. მე ძავ ქალთან რო და შემიშვან, მე საკადაგებოთ, მე ქრისტეს უკადაგებ და არ არის მას ჭუოს დავარიგებ. იცი რა, ამის ამას რააკეთებ? ჯეჯეხის ახალ ამას მე არ ვითყვი. ქრისტესე დავლაპარაკები და თვითონ მიხდება ის ქრისტეს როგაიწნებს საწავა და ის რომ შევაშინო აი რასაც რელიგია აკეთებს მართმადებლობა ესე აშინებს ადამიანებს და მაინც შედეგი ნოლია მაინც აკეთებენ საქციელს და ამ საქმეებს რომელიც მიუღებელია მაგრამ ეს თვითონ ეს მართმადებლობა ხო ეს რაღაცა პოლიტიკური მორალუ რელიგია არის და არანაირი ქრისტიანობა მანდ არ არის და აზდებენ табуრეტკები თვითონ ვიღაცეებს მამათროლებს თვითონ მამათავლობენ და ის ამრევე არა ეგა, სხვა სხვადასხვად და იგებს აკეთებს და ეს როგორი გავიგო. ის ვინც აკეთებს შეგეჩოდოს მაინც არ აუხსენ ან იქადაგე და თვითონ გადაწყიტოს რა ეგ პრობლემა და თვითონ აგოს პასუხი არისო ზალმომრევი პიროვნება და ძალით არ შემოტენოს რაღაცეები, თორე ისე რასაც აკეთებს თვით თავისთავად იუბედურებს ადამიანს. თუ შეგვიგვიძლია დაвихმაროთ რა თავი დავანებოთ. ამდა რო გამოდგებიენ და ერთმანეთის morals იხილავენ ტელევიზიით ეს რა განსაკუთრებული საქართველოს მასშტაბით ამ უცნაური ხალხანა რა ყველა ყველა სფიცი ცხოვრების ცხოვრობს დაუჭიტინებენ რა არის როგორ არის მე ხედავ შენ ცხოვრობას გასა შენ თუ კარგად ხარ ეს კარგი აი კარგად იყავი რა პრობლემა ხაიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ხალხიაც ერთ დღეს ჩააგრეთ, თორე ვისთან შვილი გააჩინეთ და ვისთან დათვი, ეს ჩემს აქმე არ არის ხო? თანამდებობა ბოროტად გამოიყენა. აი ახლა ამიტომ უნდა დაისჯოს და ამას რომ მიაყოლებენ ლანძღავს და შულსაც მიულანძღავენ და წოსაც მიულანძღავენ ხო და იქა ეგ არ არის სწორი რა. ეს არანაირ სწორი არ არის ეს. ხო რა დააშავა იმ კალმა ხო? ის ზალაბი არის ხმარა ემან, ანიმ შვილობა პატარამ რა დააშავა. ხო? ის შვილია მაჩ ჩვენიანია ხო? ჩვენერ შეემატა. აი ეს ავგას აზერებია კანონიro დაარღვია. გამოიყენა თანამდებობა, ბიუჯეტი გახარჯა. თავისთავად მოახმარა. ხო, ეს ესე ხლდა. სხვა ოჯახი კიდე დაქცეულია სხვისი, ხელფას არაზრებს სხვისას იმაშულები არა ყავს. შენ კიდე გამრავლლა ესა და მერტმა გამამრავლოს რა პრობლემაა მაგის, მაგრამ სხვისი ხარჯეთო იძახს რომ ამრავლებ ეს ცოტა ესა. ცოტა რბილად რომ თქვა, ცოტა მეუღებელია ხო. ხო, თორე აი რო გადაყვნენ და ვიღაცები აგინებენ მაგას. მაგიტომ და დაცინიან იგივე რამიშვლები და რაღაც არ არის სწორი. რა რამიშვილი თვითონ ისაა მორალის დამწველი. ეგ წმინდანი არი. ეგეც უწმინდური არის ბოლობოლო. თოლები მაიც არ აგინებს იმას სააკაშვის და მაგა კიდე თოლმა და შილმა დაგმო რამიშვილი ტელევიზიაში გამოვიდნენ, ხო? თქვენს რომ არ არის კაციတော့ სააკაშვიძეს ჯერ რაც მე ვიცი არც ისე თოლს არ უგინებია. მიუხედავად იმისა შეიძლება იმსახურებდეს, მაგრამ არსებ უკრაინელებს როგორია ამე არსენ სოფონიჟარაძეს პირიქით ის არის და დატყობა აცხადებს მიგისყარულს ისე ჰოლანდიელი ხედავთ ისინი თავიანთ მაგ camarza არაგინებენ და რა საპლუსი ხوარია ეგა ვიდრე თქვა თაისი ის ტიპები რვაგინებენ ერთმანეთს რა ზამთროთ თქვი ნუ რამ დგომარობა არის თლიანობა საქართველოს arasaharbelo მდგომარე იქ მეური კარტელებია ისრაელს არ ამარტო აა სამშაოცაცასული, არამედ ებრაელი ქართველები რომელიც ქართველობენ. იმათაც მაგარი პრობლემები ექნებათ თუ იცოდეთ. ებრაელებს გამოტახოცავენ მუსლიმანები და აა ქართველს ვინც ებრაელი არ არის, მე მგონი გაუშებენ. იმათ ხო რაღაცას ისენის აქვს ხო. ან მეაყოლებენ თუ რაღაც ესენ ხო დაძდვენ ამ რელიგიურ ომი აქვს. მაგრამ ძირითადად მათ ებრაელებს არ იმდობენ. სხვებს თუ იტაცებენ იმ მოსაზრებით რომ ან გამოიສყიდონ, ან გააცვალონ, ან ბოლოვულო მოკვლან და აწამონ და ვითომ შეაშინონ ვიღაცები. ამიტომ ქართველი ებრაელები ძანის ფეხში იყਰੇვიან მათ თუმცა მათ ფული შეკრებოთა მაგ სიტუაციებს განერდებია. ბევრი წავიდა საქართველოდან ებრაელების სამტრედედაც არის და კულაში ებრაელების ისი ხო რაჭაში იყო ბევრი ებრაელები სადღაღარიყო თბილისიდან აიღარა კალ გამოიყენეს 80-იან წლებშიცაც, აი დაითესენ და კარგად მოეწყვნენ. აი როცა ამერც ვარშეონებიან, ღმერთს გარი შექვა არა როგორ არის, უდა მოაცვა, მაგრამ მაგალითი აგერას. ვინც ღრმად ჩაიხედავს, მიხვდება რა არის საქმე. ვინც არადა უი რა კარგია. არაფერი არ არის კარგი. არადა უფრო და უფრო კონტროლს ექვემდებარება ყველაფერი, რაც უფრო მრავლდება, პლანეტა ჩოდვა იზრდება, ჩოდვა საფათოებას წარმოთქმეს ტრანკვიлізаторовების დაახმარეს. ხოდა ერთმანეთს დაერຽდ თუ გინდათ რა თავრობას ხარეხება არაფერი. ეხლა უკრაინაში რომელი თავრობა შეეხო, რუსეთში თავრობა შეეხო, ისრაელში თავრობას შეხება? არ არაფერი, არ არ არც იფიქროთ მაგას. აი და ზიან გასტუკებით განცხადებებს აკეთებენ და გემირობანაც მეთამაშები. იხოცებიან ბიჭები, გოგონები, მოსახლეობა. აი ესენი, ისეც გარკვეული ის არის რაღაცა ლიმიტი არა რამდენი უნდა დაიხოცოს. როგადაცდება მაგას გააჩერებენ. ყველა ვარიანტი გააჩერებენ. ხო, ჩაერევა, ხო, მერწის გამოიყენებს ამას და რაღაცა ი, კოვიდი იყო და რაც გარკვეული ის ქონდა ლიმიტი, რა მე გააჩერებს? გაქრა კოვიდი. ხო, შემოგვიგდეს აქ სისულელეები და გარკვეულწეთები ჩაატარეს. ჭთისფერები არის ხალხი უკვე. გაა დამასობრივენ და ჯოგა და ნახირათ აქციებს ხალხი და ეს ნახირი კიდე ყველგან ერთად დადიან დაღმოებენ იქა. სპორტული ღონისძიება, რაღაც საცუკაო ფესტივალი. ა ფესტივალზე უნდა იყო რა იმ ფესტივალზე სულ ყველა დახოცეს ხო ის ახალგაზრდები. ცოტა დააფექტი რა ქვეყანაში ცხოვრი ფარმნაიცობე. კაცრი რეჟიმი არის. არა ქრისტიანები არიან ძალიან ბევრი. ა მანდა ხოლე ნორმალური ქრისტიანი ადამიანი მე ვუხიფათოთიქრემოდა რა ყველა ვარიანტითა თუ რამის მოხდებოდა. ღმერთმა გაიხმოდა. ეგ უფრო კარგი არაა რომ ილია გაიხმო ენოখি და სტეფანე და ასე შემდეგ ხო. რა შეიძლება დაჩარება? ახლა გავარკვიოთ საზრი, საერთ ჩვენ აქ მდგმურათავართ, ადმინისტრვართ და აქ როგორ წესებით უნდა ვიცხოვროთ. რა მისია გვაკისრია? ჯოგი ერთობაჭი, ამას მაგ როსტარება და ასე ესე არ არის ფესტივალები. ა ფესტივალებში მართავენ ხოლმე რა, ქვეყანა არის სამხედრო რეჟიმში და საერთოდ ას გამოუწულებენ არავين არ ის ისო. იქベストიო ლექსი იყო ხალხი რომ დაერივნენ იქ შაუბარდანა სახელში შეובარდან ტიპებს. თორმარიჭახოც ეს ახალგაზრდა ტყუპები გადაარჩინეს როგორც იქნა ბავშვები პატარები ხო. აი ესეთი რაღაცეებია gaustebi. სულ აი სულმა მოსახლეობა მოსახლევე ნახე აი ჯოხში რომ ეცახეთ. აბახმე თავრობის ბინებში مين შეواردება, ვინ კაპეტას. ესე წესები არის? აი რა წესები რო არის? ეგ ცოტა მაფიქრებს ეს რა არის, კაცო. ვისი მოწობილია ესა? გადასახადებს რო იყო თავრობიდან. вер huzurain qavi chemisa gartoba da raga tsa ra aris esa taksatsia sgo aramisar shearchenen da es amkhedros rasmiketses mashinda ratminda gablashve saparado jaris katsebi ratminda parazem machvenep ra magari khar rogor moqta ro 5000 irake da daamkhs tavze dili 700s da es es sadigo isam saxemtsepos sekuritebi egenits raga ses maimunobel da i arminda davijere ro mouulode mouulodeli arpeli aradze როგორც ვირუსი არ იყო მოულოდნელი, მოულშოვილია ეგება თან თელოსფლიოს ერთ წეში თელოსფლიოს მოედოთ. ახლა კარგია რა როგორ გავცელეთ, ახლა ერთი გაიპარა ვირუსი და რა რა ახნა მერე ასეთი სიצבე განავითარა? ანაც ერთი ხო ყული იყო ეგა რა. ანტიდოტები თვითონ მიიღეს. ყველაფერი გაფრთხილებულიყო წინ და ზე ყველაფერი შეგდენ გამოყარეს ესე პირბადეები სულ ყველაფერი ფული აკეთეს. იქეთო ვაქცინაციების გა შემოყარეს მერე სახელმწიფოებს ავალდებულებდნენ ჯოქში გაესაღებინათ ეგა. და ნობელის პრემიაც მისცეს მაქსიმენ ძიმებსში გამყა. გადასერებია რა. ყველაფერი არის მაიმუნობაზე აგებული და ახლა რატომ და მოუტყუდეთ რა? ასეთ ვითარებაში ახლა მაგარი ის უნდა იყოს უტვინო რომ უსაქმურო დადეთ ხარ და სადაც ბევრი ხალხია იქ რო დადეთ ხარ. სადაც ბევრი ხალხია ხო. აი შეიძლება ეთენებია სავაჭრო ის რა უსაქმურო დადეთ ხარ ადგენა სადაც ა 20000 კაცია, 2000, 10000 კაცი ერთად. იქ ყოფნას მე არავის არ გჩვენ. გაერდე სადაც ბევრი ხალხია. თორემテროરિストები და აქტები ხდებამ ასეთ თავრე იმ ადგილზე. სადაც იდრიბებიან. უსაკმუროთ არ არ გახვიდე გასართობად, აიქ შედი და დაი. საათი რა მარტო დაჭიკის სახლში რაღაც ან ბაღში გადი. ხო, აა, არის ჩოჩქოლი, არის 30 კაცია გაერდე წათი. არაფერი არ შეიძლება გაერდე წათი, უხარჩნობის მოყარი. არგინა გჭიტინა, აი რა ხდება, როგორ ხდება. რა საჭიროა? უფრო გავარისტება მდგომარეობა მეგობრებო და ეს რას მოიტანს, იცი? ტოტალურ კონტროლს მოიტანს, მარკარ კონტროლს მოიტანს. კონტროლი დიქტატური ხონა შემოვიდეს. დააჯერო ადამიანები, რომ 40% არიან ბანაკად აქცევენ ქვეყანას და საჭმელს გადაუყრიან, ახლა რა პრობლემაა? შეცვლიან რობოტებით ადამიანებს, ახლა უამრავ შევ. გეთેલી, დღევანდელი დღეც ასე გავატარეთ ერთი ურთიერთობებით და მეგობრებითა და შეყვავებით. ახლა კი დაგემშვიდობებით და ხვალამდე ჩემო კარგებო დიდი პატივისცემით და სიყვარულით. მომერთეთ თქვენი შემზე და ამ მერსიმენტი ყურადღება მიაქციოთ, მეტად დამშვიდდეთ, დაწقمდეთ და კმაყოფილი ვიყოთ დღევანდელი წუთით, დღევანდელი საათით, ეხლა რო ხართ არაფერ არ გაწუხებთ, მადლობელი გყავთ. და ამ მერს ხოთ გაახსენდეთ ეს კარგი წუთები, ეს ფიზიოლოგიური, ქიმიური თუ ფიზიკური, რო არაფერ არ გtibაკ. აი განცდა რო არაფერ არ გtibაკ. ასევე ცივი აზერები არ შემოვა თუ ბიბლიური აზრებს გააბატონებს. წუდი აზრი საწუხებს ადამიანს. წუდი აზრი შეიძლება შიშებია გამიგე. და ვაიმე, ვაიმე ომია, ვაიმე ისარი, ვაიმე ისარი. ასე ერთად ვერ გაივლის რა. იარეთ თუმცა სიყვარული და აგვარებს ღმერთი სისულელებს. აგი ესოქრისტე მაგიტომ მოვიდა რომ ამジョჟახეთთან გამოეყვანეთ და ვინც ამას დაიჯერებს, გადავალთ ამ უצურავ თავცხოვებას ისიქით გადავალთ რა. قავიდა ხალხი და ჩვენი დღეც დაძგებერ ჩვენი დღეს. აკეთილი დაგემშვიდობებით, დროებით სულ ყოველს